ახალამონაკლებს, ახალტოტებს. გასხვის ტექნოლოგია დამყარებულია შემდეგ ფაქტზე, ვცდილობთ რომ ხნიერი 6-წლიანი და 7-წლიანი ტოტები მოვაცილოთ და მისი განახლება მოახდინოთ შედარებით უფრო სტადიურად. დაახლოებით ვცდილობ რომ როცა გასხვლებზე ვსაუბრობ, რომ ანალოგი გავაკეთოთ დაახლოებით თხილის კულტურასთან, უფრად პირდაპირი არ არის, მაგრამ აქაც იგივე ხდება. ანუ ვცდილობ რომ ძველი ტოტები ამოჭრათ და მივცეთ რამდენიმე ახალგაზრდა ტოტს, რომ ბუჩქი იყოს მუდმივად განახლებულ მდგომარეობაში. რეალურად ეს განაპირობებს იმ ფაქტს, რომ საკმაოდ დიდი ხანი ცოცხლობს ბუჩქი, მსხმოიარობს დაახლოებით 25-35 წლის განმავლობაში. არსებობს პლანტაციები დღესაც მიჩიგანის ტბის მიდამოებში, რომელიც გაცილებით მეტი ხნისაა, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ თუ ჩვენ შევხედავთ ჯიშების მიმართულებით, ასე ვთქვათ, აქტიურ პროცესს, როცა ჯიშები იცვლებიან, შეიძლება პლანტაცია ქონდეთ მუსავას კრეფტით, მაგრამ ელემენტალოდ ეს ჯიშები მოთხოვნილი არ იყოს ბაზარზე. როგორია ერთწლიანი სანაყოფე ტოტი? როგორ წესი სანაყოფე ტოტებს ინვითარებს მიმდინარე წელს, რაც გაიზარდა შემდეგი წელზე, სწორედ ამაზე ასია. და ეს არის საყვავილე ყლორტების წვერებზე ხდება, როგორც წესი. დაახლოებით სფეროსებული ტიპის კვირტებს ინვითარებს. გვაქვს ეგრეთ წოდებული წამოხილებული კვირტები, როგორც წესი ესენი არის საფუძვლე კვირტები, ხოლო საყვავილე კვირტები არის გაცილებით უფრო მსხვილი. სპეციფიკური და ძალიან ლამაზი ყვავილი აქვს, სხვა შორის რაღაცნაირი გამორჩეული არომატი აქვს, ფოტო ყვავილს რო აიღებს და ხელში რომ მოსვისავთ, დასუნავთ, საკმაოდ ცეთი ორიგინალური და ძალიან კარგი არომატი აქვს. რა თქმა უნდა, ეს ატმის ყვავილივით არ არის, მაგრამ ცეთი საკმაოდ ლამაზია. თვითონ პროცესიც ყვავილობისა ძალიან ლამაზია, გადაწყდება ხოლმე პლანტაციიდან. და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მართლაც კარგი პერიოდია პლანტაციაში, როდესაც ლურჯი მოცვის ყვავილობა მიმდინარეობს. ყვავილობის პერიოდი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია ჯიშებზე. ნუ ჩვენ რასაც ვაკვირდებით, ეს არის ყვავილობა იწყება სხვადასხვა ჯიშებისათვის, ნუ საადრეო ჯიშებისათვის შეიძლება ის დაიწყოს მარტის დასაწყისში, მაგრამ მასიურად ძირითადად ყვავილობა მაინც ხდება მარტის მეორე ნახევარში, იმის დამიხედვით როგორ მიდის წელი. თუ საგვიანო წელია, ეს არის მარტის ბოლო დეკადა, ანუ მარტიდან დაწყებული პერიოდი, თუ ცოტა საადრეო პერიოდია, ეს არის დაახლოებით 10 მარტის პერიოდი და გრძელდება დაახლოებით აპრილის შუა რიცხვებამდე, ზოგ შემთხვევაში აპრილის 20-მდე. აი ახლა პრაქტიკულად ყვავილების დასრულების ფაზაში ვართ ჩვენ მოცვის პლანტაციაში. ფესტა სისტემა, მინდა გავამახვილო რამდენიმე ყურადღება ფესტა სისტემასთან დაკავშირებით. ძალიან ისეთი სპეციფიკური ფესტა სისტემა აქვს მას, პრაქტიკულად ბამბისებური აგებულებისაა, რაც რეალურად განაპირობებს ნარგავობის თავისებურებას იმ თვალსაზრისით, რომ ასეთი ტიპის ფესტა სისტემა ვერ იტანს ჭარბწყალს, მაგრამ გარდა ამისა წყლის მიმართაც ძალიან მომთხოვნია. ფესტა სისტემა აქვს ეგრეთ წოდებული ბამბისებური კონსისტენციის, თუმცა შუაში საკმაოდ ძლიერ ღონიერ ტოტს ფესტაც ინვითარებს, რომელზეც მთელი ყველაფერი ეს ფესტა სისტემა აგებული, მაგრამ საკმაოდ მოწყვლადი ენერგია ამ თვალსაზრისით და საკმაოდ მომთხოვნი, როგორც კი ჭარბი წყლის პირობებში დგება, იმწუთივე ეწყება სხვადასხვა ტიპის პრობლემები, დაწყებული ეს ელემენტარული ჩვეულებრივი ფესვის ასფიქციით, ანუ ფესვის წყალში დაგრჩობით, დამთავრებული ფიტოფთორის პრობლემით, რომელიც გაცილებით უფრო ხშირად ხდება ხოლმე ამ შემთხვევაში. ასევე ვერიტანს წყლის ნაკლებობასაც, აქვს ერთი ძალიან ცუდი თვისება, ხშირად ვსაუბრობ ხოლმე სემინარებზე, ძალიან გვიანი რეგენერაციის უნარი გააჩნია. ანუ ფესვმა თუ შეწყვიტა ზრდა, დაახლოებით 6-8 თვე უნდება, რომ ფესვმა ისევ გააგრძელოს ზრდა. რაც მაგალითად ფეხილოვან კულტურებში რო ავიღოთ იგივე ვაშლი, იგივე მსხალი, თუ გააჩერა ზრდა დაახლოებით 2-3 კვირის მერე, როგორც კი კარგი პირობები შეექმნება, მცენარე ინტუიტივე იწყებს ფესვის განვითარებას. რაც მოცვის შემთხვევაში არ ხდება, დიდი ხნის სტრესის შემთხვევაში რეალურად მცენარეს შეიძლება იმ ადგილიდან საერთოდ აღარ განივითაროს ფესვა, სათება რაც ძალიან ვთქვათ მაინცდამაინც სასიამოვნო პროცესი არის. ანუ რაზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია რომ დარგვის მომენტში შეუქმნათ მცენარეს ოპტიმალური პირობები, ისთვისაც აუცილებელია
ფქვიერი ნიადაგები ბუნებრივ პირობებში ლურჯი მოცვი ვითარდება ქვიშიან ნიადაგებში. Ანუ თუ ჩვენ დავაკვირდებით ძირითადი წარმოების რეგიონებს, ტრადიციულ რეგიონებს, რომელიც აქამდე იყო, როგორც იყო შეერთებული შტატები, კანადა და პოლონეთი, ნახავთ, რომ თითქმის ყველგან აქვს ფუიერი, ქვიშიანი, ეგრეთ წოდებული სილნარი ნიადაგები, სადაც თვისტო სისტემა საკმაოდ კარგად ვითარდება. Თუ ჩვენ გავაკეთებთ ანალოგს საქართველოსთან, ჩვენს რეალობასთან, უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ჩვენთან პრაქტიკულად ნიადაგი მძიმე თიხნარის მიეკუთვნება, ну, რა თქმა უნდა, გვაქვს გარკვეული ვარიაციები, მაგრამ ძირითადად მძიმე თიხნარია, რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად კარგი სიტუაცია და სისტემას როცა ვიგავთ, მას არ აქვს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ დაურგოთ ეგრეთ წოდებულ შემაღლებულ კლებს, მე ვისაუბრებ ამ თემაზე. Da, რაც მთავარია, მოახდინოთ ნიადაგის სტრუქტურის გაუმჯობესება იმისათვის, რომ ეს საშუალება ქონდეს, რომ კარგად განვითარდეს. Კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, ლურჯმოცვის ფესვთა სისტემას ახასიათებს თავისებურება, რომელსაც ვეძახით მიკორიზას, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული სიმბიოზის მდგომარეობაში მყოფი სოკოები, რომლებიც გარკვეულწილად ეხმარებიან მცენარეს, რომ შეითვისონ წყალი და საკვები ნივთიერებები. პარალელურად მიკორიზის სოკოები იღებენ ნახშირწყლებს მცენარისაგან, იმიტომ თვითონ სინთეზი ამისი არ შეუძლიათ. და რეალურად თუ ცუდი პირობები შეექმნა მიკორიზას, ნიშნავს, რომ მცენარის კვებაც გაუარესებულია და ამიტომ კარგი ნიადაგური პირობები ფასაზით, რომ ნიადაგი უნდა იყოს კარგად გაფხვიერებული, მსუბუქი ნიადაგები ამ მცენარისათვის ერთ-ერთი ასე თქვა მნიშვნელოვანი და კრიტიკული საკითხია. კიდევ რა შეიძლება ითქვა ზოგადი ბიოლოგიური თავისებურებებზე? მოსავალ ძირითადად იძლევა ზაფხულის პერიოდში, ნუ საქართველოს პირობებში ჩვენთან მოსავალი ლურჯი მოცვისა იწყება მაისის ბოლო რიცხვებში, დაახლოებით 20 მაისიდან, ყველა ეს საადრეო ჯიშები, მაგრამ ძირითადი კრეფა მაინც ჩვენთვის არის ივნისი, ივლისის 10 ივლისამდე მაქსიმუმ. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ სუბტროპიკული კლიმატის ხასიათს, არ ჩვენ ძირითადად ლურჯი მოცვის ნარგავობა გვაქვს განლაგებული. არ დამიწყია ახლა ბევრი საუბარი, მაგრამ თითქმის ყველა სემინარზე ამაზეა ხოლმე საუბარი. Ну, კულტურას ახასიათებს კაცმი მოთხოვნა მჟავე ნიადაგების მიმართ, თუ ნიადაგის პიაში არ არის მჟავე, იმწუთშივე მას ემართება ქლოროზი, უნდა უკვითდება და საბოლოოდ მცენარე ელემენტალურად ხმება და კვდება სხვადასხვა მიკროელემენტების და მაკროელემენტების შეთვისების უნარის შემცირების გამო. ამიტომ ოპტიმალურია ნიადაგის პიაში უნდა იყოს როგორც წესი 5-2-ზე ზემოთ არ უნდა იყოს, თუ არის 5-2-ის ზემოთ უკვე გარკვეული манипуляციებია ჩასატარებელი იმისათვის, რომ ნიადაგი დავამჟავოთ. Ну, გვაქვს გამოსვლა 5-5-ზე მოცვის მოყვანისა და კიდევ შეიძლება, მაგრამ აი უკვე ზემოთ 5-7 და 5-9 შემთხვევაში მცენარე საკმაოდ ცუდად გრძნობს თავს და ქლოროზი ემართება და სხვადასხვა ტიპის პრობლემები იჩენს თავს. ამიტომ ამ თემაზე მეც თუ კითხვა იქნება, მე გავაგრძელებ, ისე აღარ გავაგრძელებ მე საუბარს. საინტერესო თვისება არაერთდროული სიმწიფე ახასიათებს, ანუ პრაქტიკულად ნაყოფების მწევნებზე, რომელიც მას ახასიათებს, ნაწილი საკრეფო სიმწიფეშია, ნაწილი შეიძლება იყოს მიახლოებული საკრეფ სიმწიფეს და ნაწილი სრულად მკვახია. აქედან გამომდინარე, მასში აუცილებელია რამდენჯერმე შევიდეთ და რამდენჯერმე ჩავატაროთ კრეფა, რომ ასე ვთქვათ, მოსავალი მივიღოთ. მრავალჯერად შესვლა ეტაპობრივად შევდივართ, როგორც წესი ჯიშების დამიხედვით, რა თქმა უნდა, სხვა განსხვავებები არის ხოლმე. 3-4 დღეში ერთხელ აუცილებლად არის კრეფის პერიოდში შესასვლელი იმისათვის, რომ მოსავალი მოკრიფოთ და მივაწოდოთ მომხმარებელს. აქედან გამომდინარე, გასათვალისწინებელია ის ფაქტორიც, რომ რამდენიმე ჯიშის არსებობა ნარპლანტაციაში გვეშველება იმ ფაქტში, რომ უფრო რეგულარული იყოს, იმიტომ რომ ერთ ჯიში რომ მოყრიფოთ, დაახლოებით 1-4-5 დღე ვეღარ შევდივართ. თუ გვაქვს სხვა ჯიში სკრეფის პერიოდები, როგორც წესი შედარებით გადანაცვლებულია ხოლმე და ქმნის საშუალებას, რომ პრაქტიკულად ყოველ დღე შევდიოდეთ პლანტაციაში და ვკრეფავთ რაღაც კონკრეტულ მუშაობას და ჩვენ
მომხმარებას. Ну, накотиси რჩევაზე, პრინციპში ილიბათ ვისა აღებ უბრალოდ გავამახვილებ ყურადღებას დრენაჟზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დასავლეთ საქართველოს პირობებისათვის. Реалурат ერთ-ერთი დიდი გამოწვევა, რაც მოცვის მოყვანაში ხდება და ჩვენ გვაქვს დასავლეთ საქართველოში ეს არის დრენაჟის პრობლემა. Ну, ჟავენია დაგებთან დაკავშირებით თუ გავიხსენებთ რომ ჩაისაც იგივე მოთხოვნები აქვს ცოტა უფრო სუსტი ვიდრე ლურჯი მოცვს. თითქმის ყველა იმ ნიადაგზე სადაც პოტენციურად ჩაი მოდიოდა შეგვიძლია ლურჯი მოცვით მოვიყვანოთ. Და მჟავეს ნიადაგის მიმართ თემა მეტნაკლებად გარკვეულია და ის არის სადაც დაღები უნდა გავაშენოთ. Დრენაჟთან დაკავშირებული საკმაოდ სერიოზული პრობლემები არსებობს. განსაკუთრებით სამეგრელოს რეგიონის, ზოგადად წოდებულ დაბალ ზონაში, სადაც პრაქტიკულად ვაკეა და ზღვის დონიდან ეს ზოგ შემთხვევაში ქვემოთაც არის მოთავსებული და წყლის დაგროვებას სერიოზული პრობლემა აქვს ხოლმე, მზიანი და კარგად განათებული ადგილები თავისთავად უფრო კარგად არის განათებული, გავიხსენოთ რომ მცენარე პრაქტიკულად წარმოადგენს მზის ბატარეას, ფოთლების საშუალებით რომელიც ფოტოსინთეზის მეშვეობით ახდენს ნახშირწყლების სინთეზს. ტენის მუდმივი მიწოდებაზე გარკვეულწილად ვისაუბრე, რეალურად ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე რომ ფესს აქვს კონკრეტული და საკმაოდ კაცრი მოთხოვნები ნიადაგის ტენიანობის მიმართ, აერაცია რომ სუბუქი იყოს, რომ ფესთა სისტემა კარგად განვითარდეს, ძლიერ ქარებსაც სხვათაშორის კარგად ვერი ტანს და ჩვენ როდესაც ბაღებს ვაშენებთ ხოლმე, რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ თითქმის ყოველთვის ჭირდება ქარსაფარი ზოლის მოწყობა. Ну, რა თქმა უნდა, ეს ქარსაფარი ზოლი შეიძლება პირველ ეტაპზე ვერ ეხმარებოდეს, მაგრამ დაახლოებით 4-5 წლის მერე საკმაოდ კარგ და მცავ საშუალებას წარმოადგენს ხოლმე, ამიტომ ეს ესეთი ღონისძიებას წარმოადგენს, თუმცაც ყურადღება უნდა მიუაქციოთ. Ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა ნერგის შერჩევასთან დაკავშირებით. Ანუ ნერგის ნერგები არსებობს. დღეისათვის პრაქტიკულად თითქმის ყოველთვის მომწოდებლები გვაწვდიან ეგრეთ წოდებულ კონტეინერიზებულ ნერგს, ანუ დახურულ ფესთა სისტემით, რაც არის იდეალური ვარიანტი ლურჯი მოცვისათვის. პრაქტიკულად ნერგი გადარგვისთანავე იწყებს სწრაფად განვითარებას და აქტიურად ზრდას და არ აქვს ეგრეთ წოდებული გადარგვის პრობლემები, რაც შიშველფესთა სისტემიანი ნერგების დროს ხდება ხოლმე. გვაქვს ჩვენ გამოცდილება როგორც შიშველფესთა სისტემიანი ნერგების დარგვის, ასევე კონტეინერიზებული ნერგების დარგვისა და ნუ შედეგი რა თქმა უნდა იქაც შესაძლებელია და მიღწევადია, მაგრამ გაცილებით უფრო მეტი შრომის ხარჯზე და ამიტომ ვფიქრობ რომ აი ეს ნერგები რაც დღეისათვის წარმოდგენილია მიწოდების ბაზარზე, რაც დაკავშირებულია ფუტნიანი ნერგების შემოტანასთან, ვფიქრობ რომ საკმაოდ კარგი ვარიანტია. რაც შეეხება ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა თვითონ ნერგების სიდიდესთან დაკავშირებით. Ак ახლა სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს ხოლმე და მე ტენდენცია რაც არის ამასთან დაკავშირებით, ლიტრიანი ქოთანში დარგული ცენტრები, რომლებიც მერე ნუ ზოგიერთი ჯიშისათვის რომლებიც სამხრეთული ფორმისაა და რაც სწრაფი ზრდის ალბათობა გააჩნიათ, როგორც არის ონეილი, როგორც არის ლეგასი, მათაც აქვთ იმისი რესურსი რომ პატარა ენერგებიც რომლებიც იქნებიან სწრაფად გაიზარდნენ. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუ არჩევანზეა საუბარი, ჯობია აქცენტი გავაკეთოთ 9.2 ლიტრიდან 1 ლიტრამდე ფოთლის მქონე ენერგებზე და ისინი დავგოთ. ზოგიერთ შემთხვევაში, გამონაკლის შემთხვევაში უფრო პატარად შეიძლება აღნიშნოს ჯიშებთან დაკავშირებით. გეტყვით რომ თუნდაც ჩვენ ეს გამოცდილება თავის დროზე ჯიშები ლეგასი ონეილებს ჩამოვიტანენ, ძალიან პატარა ხელა ქოთანში იყო განვითარებული და ძალიან პატარა ენერგები იყო პრაქტიკულად ეს არის და ვფიქრობთ რომ ეს ენერგია არ იყო მოიდავით კარგი ხარისხის, მაგრამ გეტყვით რომ იმის გამო რომ
ჯიშებს ან ჯიშებს გააჩნიათ ძალიან აქტიური ზრდის ენერგია დაახლოებით მეორე წელს უფრო კარგად იყო განვითარებული, ვიდრე ის ენერგიები, რომლებიც ერთლიტრიან ქოთნებში იყო. აქედან გამომდინარე გავითვალისწინოთ ჯიშური თავისებურებები გავიზიანოთ, უფრო უკეთესია ვიდრე ჩვენ ფესვიანი ფესტავა სისტემიანი გამოყენებული. როდის ხდება დარგვა? ძირითადად ახდენ დარგვას ადრე გაზაფხულზე ან შემოდგომით. ზამთარშიც რა თქმა უნდა შესაძლებელია დარგვა, რაღაც ციცივები არ არის მოსალოდნელი. პირველ წელს დარგვის მერე მნიშვნელოვანი ფაქტი რაც არის, ვცდილობ რომ მოვაცილოთ მას ყვავილები, არ მიცეთ საშუალება რომ მოსავალი მოქცეს. ზოგ შემთხვევაში რაღაცა ყვავილები შეიძლება დარჩეს და მოსავალი მცირეოდენი რაოდენობით იყოს, მაგრამ უფრო ამას კომერციული ხასიათი არ უნდა მიცეთ, იმიტომ რომ თუ კომერციული ხასიათი მიეცეთ, მცენარე სუსტდება და გვაქვს ხოთ შორის ამისი კარგი მაგალითი, რომ დავტოვოთ პირველ წელს და მეორე წელს უფრო გაცილებით სუსტა. მეორე წელს მოქცა მოსავალი, მაგრამ საბოლოო ჯამში ვისაც მოცილებული ქონდა ყვავილი, იმან უფრო გონივა ის მოსავალი მოქცა ვიდრე მეორე. ამიტომ უმჯობესია რომ არ გამოვიკიდოთ მაინც და მაინც პირველი წლის მოსავალს. აკაც ორიოდე სიტყვა მითქვა, ანუ ეს რაღაცა 100%-იანი მიდგომას არ წარმოადგენს, აუცილებელი არ არის რომ თავარია მოაცილოთ ძირითადი ყვავილები 1-2-3 დარჩა, ეს არ არის ეს პრობლემას. ჩვენ შემთხვევაში ერთხელ რომ მოაცილებენ და აქა-იქ რომ დარჩება ხოლმე კიდევ ხელახლა ძალიან აქტიურად ხდება. არ უჩევ ხოლმე, თავარია რომ მოაცილოთ ძირითადი პირველი ნაყოფები ბევრი რაოდენობით, რომ სცენარის ფესვისზე განვითარება მიიღოს აქ რაღაცა 11 манипуляციების გატარება როგორც საჭირო არ არის. ფესვების გაშლა დარგვის მომენტში ქოთანში, როდესაც აგვაქვს ენერგი, ფესვთა სისტემას აქვს მიმართული ფორმა, ანუ პრაქტიკულად ეს არის ქვემოთ ჩამოსული ფესვები, ანუ გვერდზე ნაკლებად ვითარდება, აქედან გამომდინარე დარგვის მომენტში ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ გარკვეულწილად გავწიოთ ძირი და ისე დავრგოთ, ნაკლებად მისაღებია რომ მთლიანად გავწიოთ ეს ფესვთა სისტემა და ესე გაიშალოს, იმიტომ ამ შემთხვევაში ზიანდება. თორემ თუ პიდაპით ჩავდეთ როგორც ქოთანი, ხშირ შემთხვევაში ფესვი შიგნით ტრიალებს ხოლმე და უჭირს გარეთ გამოსვლა, რა თქმა უნდა გამოდის გარეთაც, მაგრამ შედარებით უფრო გვიან, ამიტომ უფრო უმჯობესია რომ გაშლდეს ფესვი, რომ პრაქტიკულად ქოთანი რომ რაც ასეთ მდგომარეობაში ფესვთა სისტემა დაახლოებით აი ესეთი ფორმა უნდა მივიჩნიოთ, რომ უფრო კარგად გიაქტება ხოლმე დისკუსია. დარგვის სიღრმე იყოს დაახლოებით ჩნის ზედაპირია, ანუ სუბსტრატის ნაწილი არ უნდა ჩანდეს ნიადაგზე არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ სუბსტრატი პრაქტიკულად არაფერს არ შეიცავს, ადვილად ჩრება მზისგან და შეიძლება მცენარე სტრესი მიიღოს. ანუ ქოთანი როდესაც გვაქვს დაახლოებით 1 სანტიმეტრი ცოტა უფრო ღრმად უკავ, არ არის მიღებული რომ სუბსტრატი აქ იყოს და ენერგი ძალიან ღრმად ჩაიგოს, იმიტომ რომ თუ მიეყარა მწვანე ნაწილს შესაძლებელია დაზიანდეს გარკვეულწილად თან სტრესიან სცენარისთვის, ამიტომ ოპტიმალურია დაახლოებით აი ესეთი მის შენარჩუნება. თუ მე მაგალითად ურჩევ ხოლმე გაშენების მერე თუ არის რამე კითხვა ძალიან ღრმა დარგვასთან ამ პირიქით ზედაპირულ დარგვასთან მერე რამდენიმე ერთი კვირის მერე ყოველთვის ურჩევ ხოლმე რომ ჩავიაროთ პლანტაციაში და დავათვალიროთ რა მდგომარეობა, იმიტომ რომ მორწყვის მერე ზოგ შემთხვევაში მიწა დაბლაჯდება და ენერგიზე დაგმოჩდება ხოლმე, ამ პირიქით ძალიან ბევრია დახვილი და ასე შემდეგ. დავათვალიოთ ენერგები, თუ არის დაბლა და ჩარგული ოდნავ ზემოთ ამოწიოთ, თუ პირიქით ზემოთ არის დარგული მიცეთ საშუალება უფრო დაბლა ჩავდგეთ, რომ აი ეს პრინციპი შევინარჩუნოთ. ასევე მე ვუჩევ ხოლმე და ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი გონიძება დარგვის მერე, ნუ აუცილებელი არ არის მაშინ, მაგრამ სადღაც 2-3 კვირის ინტერვალში მულჩის სახით ამოჭრილ ადგილზე, როგორც წესი ამოჭრახტს ვაკეთებ თონე, ამოჭრილ ადგილზე ნახერთის დაყრა მოახდინოთ, რომ ის ადგილი კარგად იყოს დაფარული. რამდენიმე უპირატესობა აქვს: პირველი უპირატესობა ახალი ბალახების სამუშლა, სარეველების სამუშლას ხელს უშლის; მეორე უპირატესობა აგრილებს ზედაპირს, ინარჩუნებს ტენს და მცენარისათვის საკმაოდ კარგ პირობებს ქმნის, იმისათვის რომ მცენარემ კარგად დაიწყოს და აქტიურად გაიზარდოს.
განვითარების სხვადასხვა ფენოფაზები გააჩნია, ლურჯ მოცარტ მოყვანილი გვაქვს სურათზე, იმის დამიხედვით თუ დაახლოებით რამდენი დღე არის განვითარებული. Ხედავთ, ეს არის პირველი საყვავილე კვირტი, როგორი იბერება. Საინტერესოა, ერთ საყვავილე კვირტში, როგორც წესი, 7-დან 9-მდე მინიმუმ ყვავილი ახლომი განვითარებული, საიდანაც მე ნაყოფები ვითარდება. აქვს ეგრეთ წოდებული მტევნისებური მსხმოიარობა, ანუ კლასტერისებური მსხმოიარობას ეძახიან, ანუ რამდენიმეა ხშირად ასხმული. აი ახლა, რომ შევხედოთ აი ამ ნაყოფს, აქ პრაქტიკულად აი ეს ერთი კლასტერია, ერთი ყვავილი იყო, ეს კიდევ მეორე ყვავილი იყო, რომელმაც შემდგომში პატარ-პატარა შიდა ყვავილები ეს განვითარება გამოიწვია. ბაღის გაშენების სისტემაზე მინდა ორი-ორი სიტყვა ვთქვა, ესეც ხშირი დისკუსიის თემაა ხოლმე. Გაშენების დაშორება რიგებს შორის დამოკიდებულია მნიშვნელოვნად იმაზე, რა ტიპის ტექნიკას ვიყენებთ რიგთა შორისების დამუშავებისთვის. ეს შეიძლება იყოს 3 მეტრიდან 3-30 მეტრამდე. შესაძლებელია, რომ კონდეს უფრო ახლო განლაგება, ანუ 2-60 შესაძლებელია. Ai urmețul și dar gua, principiul meu, rebelia tu, la cotinul bisformat, iar arica mă prene bune, mi-a rog. Șua și practicul, la problema cu nizuera, n-ai de agregat șua și arcea de zuera, presuera, că te cativuat, ci eu sunt mi-am idom. Micropro, sami metri, are să mod optimal, mi s-a pus un scenariu cargat ca în tatăs. Auțilebla, ce mă gle bulicule, bimere, mecneba, slide, da, mă zevi sau vreda, mi-am bunia, mă zevi discuția țară e să ajungă în tot, visat ghinahiat, nahaut, rotit, cum sunt acolo, și mă rog, cu alții, iau, ca că te buli, teliri de pliu se biau, nu pliu si piruele istro. Și mă rog, buli, culis, gagă te bizos, ni-a dat ghipuier de badam, scenariul este pe asta sistemul, se zile, va să școală, va ca gata, nu-mi tardes, mi-a ori pliu si ratmă, da, da, sau ca tot să reală, vă sugă, uite, ori să ne drena sau un jobesem, se mi-a ori, scali, rom, chat, găsesc practicul, da, munchi de beli, რიგებს წარმოადგენს, რომლებიც დამოუკიდებელ რიგებს წარმოადგენს, რომლებშიც ხდება წყლის შადგომა და მცენარის ფესვების შედარებით უკეთესად იქნება მოცილებული ჭარბწყალს. Garda amisa, damulchua, nu a cori variante arsebos, clasicura, tipul suțhol, adeps, da, toaliere, tesari, organul nu ci zgamu peneba, nu ciuen, recomandația s-o adlept, agroxoil, zgamu peneba, se sari, că tot e buli, naxoi, agroxoil, lomisat, da, hlovin, zgausia, poliotileni, stomre, bisar, lomisat, amza de ben, sasuke, bisar, moe, bisatuis, როგორც ეს შავი ფერის ორგანული აგროქსოილს წარმოადგენს, აქვს თელირიგი უპირატესობები ჩვეულებრივ პოლიეთილენის ფირთან შედარებით. Ну, რა არის პირველი უპირატესობა, ის უფრო სქელია და უფრო დიდი ხანი მუშაობს. Მეორე უპირატესობა, რომ გარკვეულწილად ეს აგროქსოილი არ არის აბსოლუტურად დახურული სისტემა, ანუ შეიძლება ჩახუტვა ვერანაირად ვერ ხდება. Da, scoate și ori să se aducă o listă tehnologie, să capte o serială, bistui, să le timi tomi, cum mă scuat, și mă tau azebul, ceni americani, experti mi mar, mie, romel mat, ți-a dat oali, ceni primatorii pirobi, nu ale chebi, atasora sina, atasora milimetram de magali, ale chebi spirobi și carom. Magari tliani, erțiani, polietileni, spirma, შეიძლება ჩახუტვა გამოიწვიოს ფესვებისა. Ეს ნაქსოვი აგროქსოილი გარკვეულწილად წყლის აორთქლებასაც აძლევს საშუალებას და წვიმის მერეც გარკვეული ტენი ჩინიდან ჩადის და ამიტომ რეალურად უკეთესი ვარიანტია. Ну, ირიგაციაზე რაც და შეიძლება ითქვას, თავისთავად თუ გვაქვს ორგანული მუჩი და აგროქსოილი, აქვს იქენებ ძირითად ჩოთოვანი ირიგაციაზე და ამაზეც მერე ორიოდე სიტუაციას ვიტყვი. Დამწვარვის თავისებურებები აუცილებელია, ნუ რა შეიძლება ითქვას, ჯიშების უმეტესი ნაწილი რეალურად ეს არის თვითდამწვარავი ჯიშები. Ანუ მეორე ჯიში რეალურად ამ ჯიშების უმეტეს ნაწილს, რა თქმა უნდა, არსებობს ერთობლივი ნაწილობრივი დამწვარავი ჯიშები, ამაზე აღარ რომზე ჩვენ საუბრობთ, ძირითადად თვითდამწვარავები არიან, შესაძლებელია მონობაღის გაშენება. თუმცა არის ერთი თუმცა. Საქმე იმაშია, რომ თუ დამწვარვის ინტენსივობა
შედარებით ნაკლებია. Ну, თვითონ ლურჯი მოჩი შინიტარი რამდენიმე ციფცა, უფრო ციფცანა და რო გავჭრი ჩუაში აღმოაჩენთ რომ ზოგი არის დამტვერილი, ზოგი არის დაუმტვერავი. დაუმტვერავი ადგილების გამო ნაყოფი სიმსხო ვერასოდეს ვერ ხდება ისეთი, როგორიც არის საბაზრო მოთხოვნის, რომელიც დღეისათვის არის minimum 18 მაინც უნდა იყოს მილიმეტრი მისი სიმსხო, 22 თუ იქნება კიდევ უკეთესი 22-23 რეალო ჯამბოს კარშად, რომელიც ყველაზე უფრო კარგია. ამიტომ თითქმის აუცილებელია რომ კონდეს თითქმის აუცილებელია კონდეს დამამტვერი ჯიშები. არსებობს შესაბამისი ცხრილი, რომლის მიხედვითაც ხდება დამტვერვა, მაგრამ მარტივი მაგალითი უფრო არის დაახლოებით თანაბარ პერიოდში მოყვავილე ჯიშები გვერდიგვერდ ირკვევა, როგორც წესი მათი დამტვერვა პარალელურად ხდება ხოლმე. საადრეო ჯიშები, რომლებსაც მე ჯიშებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ვისაუბრებ, ისეთ ჯიშები როგორც არის ონეილი, როგორც არის ლეგასი, როგორც არის დუკინთა ყვავილობის პერიოდი დაახლოებით ერთ პერიოდში, როგორც წესი ერთმანეთს საკმაოდ კარგად დამწერავენ ხოლმე. ამიტომ გაშენების დროს ურჩევ ხოლმე ეგრეთ წოდებული ფართოზოლების რიგების გამოყენებას, რაც გულისხმობთ. მაგალითად, 4 რიგი გვაქვს ერთი ჯიში, მერე შეიძლება ქონდეს 4 რიგი მეორე ჯიში დამამტვერავი, მერე კიდე 4 რიგი. იმის დამოკიდებით როგორია ფართობი. თუ არის დიდი ფართობები, შესაძლებელია უკეთესი იყოს ეგრეთ წოდებული 8 რიგიანი სისტემა, 8 რიგი ერთი ჯიში მიდის, მერე 4 რიგი მეორე ჯიში, 8 რიგი მესამე და ასე შემდეგ. რატომ წვილი იმდონ კრეფის პერიოდში, როგორც წესი მუშახელი ერთ ხარშუაში ჩადის და უკეთესია რომ აინც წვილ-წვილად ან წამრობის ოპერაციები თუ სხვა პერიოდში დაერთოს, წვილ-წვილი რიცხვები ყოველთვის უფრო უკეთესია. კიდევ ერთი დეტალი დამწერვასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თუ განლაგებულია ხოლმე სოფელთან ახლოს რაღაცა სპეციფიკური სკების მიტანა ან რაღაცა ზავსიუნძებების ჩატარებას, რა ვიცი, მაინდამაინდი დასვერ ხედავთ. მაგრამ თუ უკვე მოწყვეტილი ვართ სოფელს და პლანტაცია შედარებით უფრო დიდია, 8-10 ჰექტარი, ვფიქრობთ და უკვე გამოცდილებაც აჩვენებს, რომ ფუტკრის სკის მიტანა, ასევე სპეციალური დამამტვერიანებელი ფუტკრების, ეგრეთ წოდებული ბამბუსის ფუტკრების გამოყენება ყველანაირად გამართლებული გონია და ბენეფიტი ყველა ვარიანტში შეიძლება ჰქონდეს. თუმცა ეს მაინც უფრო ფიქრობ, რომ უფრო დიდი ბაღების სირთულეს წარმოადგენს, ვიდრე მცირე ბაღების, რომლებიც როგორც წესი სახლთან ახლოს არის განვითარებული და აქ მეზობლის ფუტკრების დაფრინავენ, არსებობს გარდა ფუტკრებისა ძალიან ბევრი ველური კრაზანების და ველური ფუტკრების სხვადასხვა პოპულაციები, რომლებიც ასევე ამ პერიოდისათვის, სხვადასხვა მარტის ამ პერიოდისათვის გარკვეულწილად შედარებით ნაკლებობა ახორმე ყვავილობისა, იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოში თხემალი და სხვადასხვა ყვავილა ისინი ასე ვთქვათ ამთავრებენ ყვავილობას. გასათვალისწინებელია, რომ ლურჯი მოცვის ყვავილობის პერიოდი დიდი ხანი გრძელდება, ეს არის დაახლოებით 3-4 კვირის განმავლობაში ყვავილობს. თუ სხვადასხვა ჯიშები ვართ, ეს შეიძლება მთელი თვე გამოვიდეს. აქედან გამომდინარე ფუტკარს აქვს ეს თავისებურება, რომ აღარ იწყებს სხვა ადგილებზე სიარულს, თუ იცის, რომ რაღაცა პერმანენტულად არის ღალა და იქ შეუძლია შეაგროვოს ნექტარი და აქედან გამომდინარე ესეც ხელს უწყობს იმას, რომ დამტვერვა გაუმჯობესდება და შესაბამისად პროდუქტიულობაც აიმატოს. Ну слайдзе ჩანს ჩვენი схема, ну ვისაუბრე რიქტაშორისების მანძილთან დაკავშირებით, რაც შეეხება მანძილი სცენარეთა შორის, აქ არის სხვადასხვა მიდგომები. კლასიკურად ჩვენ ახლა ვგავთ 1 მეტრზე, მეტრი და 20 იმის დაკვეთ, რა ჯიშებია გამოყენებული, მაგრამ რო გავამარტიო ჯიშების თემა, როგორც წესი ვგავთ ხოლმე 1 მეტრზე, საკმაოდ ოპტიმალურია. საინტერესოა, რომ უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში წავიდა ახალი ტენდენცია, ეგრეთ წოდებული ჩახშირებული ბაღების, ან ინტენსიური ლურჯი მოცვის ბაღების გაშენებისა, როცა გავენ უკვე ნარგავას 70-60-50 სანტიმეტრშიც კი. თუმცა აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი საინტერესო დეტალი იმასთან მიმართებაში, რომ დამოკიდებულია ეს ყველაფერი ჯიშის თავისებურებაზე. თუ მაგალითად ჩვენ საუბრობთ ისე ჯიშებზე, როგორც არის დუკი, რომელსაც აქვს ბუნებრივად შედარებით უფრო მეჩხერი ვარჯი და კაცრად ზემოთ მიმართული შტამბი და არაქტიური
ჩახშირებული თოთებისა. სასახად შესაძლებელია, რომ ეს ნარგავობა უფრო ჩახშირებული გავაკეთოთ, შევამჭიდროთ 80 სმ-მდე, შეიძლება შევამჭიდროთ 70 სმ-მდე, ან შევამჭიდროთ 60 სმ-მდე. მაგრამ თუ ჩვენ საუბრობთ მაგალითად ისეთ ჯიშებზე, როგორც არის მაგალითად Legacy, ან კიდევ თუნდაც ონეილი, რომელსაც ძალიან ძლიერი ზრდა გააჩნიათ, აქ ვფიქრობ, რომ 60 სმ-იანი დაშორება და ასეთი ინტენსიური ბაღის გაშენება შედარებით უფრო ნაკლებად მისაღები იქნება. Ну, მულჩირებაზე რა შეიძლება ვთქვათ, მთელი რიგი ოპერატორები აქვს გარდა ამ დეტალებისა, პირველი რა თქმა უნდა სარეველების კონტროლის შესანიშნავ საშუალებას წარმოადგენს. ტენიანობას ვინარჩუნებს საკმაოდ კარგად. ზედაპირის სიგრილეს ვინარჩუნებს, არ უყვარს ლურჯი მოცროდესაც მისი სცენარის ფესვებით ზედა ადგილი ცხელდება ძალიან და სტრესში ვარდება და ამასაც გარკვეულწილად იცავს. აძლევს საშუალებას გარდა ამისა მულჩირების მეთოდები, წვეთოვანი ირიგაცია უფრო ბიზნობრივად მივაწოდოთ და უფრო ასე ვთქვათ კარგი შედეგები მივიღოთ. ორგანული მულჩის ვერსიები არსებობს სამწუხაროდ სლაიდში აქვს ახლა მოყვანილი როგორც მაგალითი, მაგრამ ჩვენთან პრაქტიკაში ეს შედარებით უფრო ნაკლებად გამოიყენება სხვადასხვა მიზეზების გამო. რამდენიმე სემინარში ახსენე ეს მიზეზები და ახლა შევეცდები გავიმეორო იგივე. ძირითადად პრობლემა ის არის, რომ ნაკლებობა თვითონ ორგანული მასალისა, რომ დავფაროთ ამდენ ნაწილი, იგივე მაგალითად პოლონეთში, შეერთებულ შტატებში თუ კანადაში არის საკმაოდ ფართოდ კარგად განვითარებული მექნის წარმოების ინდუსტრია, იმის გამო ძალიან ბევრი როგორც ბუნებრივი ტყეები, ასევე უფრო მეტი ხელოვნურად კულტივირებული ტყეები არსებობს და იმისგან უამრავი მასალა მზადდება და პრაქტიკულად გადანარჩევი ნაწილი, რაც გადარჩევა ხდება სხვადასხვა ანაჭრების სახით, მათი დაქუცმაცება ხდება სპეციალურ ფორმაში, ათავსებენ ხელმისაწვდომია და სხვათა შორის არც ძალიან ძვირი არ არის. ჩვენთან ეს რეალობა ნაკლები გვექნება ალბათ საუბარი, ხშირი საუბარია ხოლმე ვისაც ნოსვია ჩე გააცხადა თქვენი ხმა არის ნი საერთოდ. ბატონოზია დიქნებ თავიდან შემოხვიდეთ, არის მის საერთოდ არაფერი. რატომ ზიად გესმით ჩემი? ა შემოვიდა. კიკე ხა ისმის. ანუ მნიშვნელოვანია, რომ გარანტირებული სარწყავი სისტემა გქონდეს, უკვე ამაზე ვისაუბრე, რომ ეს გარკვეულწილად შეფერხებებს ეს სცენარე ნაკლებად იტანს. მნიშვნელოვანია, რომ ნიადაგში წყლის შემთხვევაში რეგულარობა გარანტირებული იყოს, როგორც წესი სარწყავ წყალს, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 12-დან 20 კუბური მეტრი წყალი მაინც ჭირდება ერთ მოწყვაზე წვეთოვანი ირიგაციის გამოყენების შემთხვევაში.
regularulat, განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში, თითქმის დღეგამოშვებით არის მოთხოვნა წყალზე, რომ მისი გამოშრება არ მოხდეს, იმიტომ რომ ზაფხულის პერიოდში აორთქლება საკმაოდ ძლიერია, დიდი სიცხეები როდესაც არის, დღის განმავლობაში ევაპოტრანსპირაციას ეძახიან, ასტიმაჩვენებელია, ანუ აორთქლების რაოდენობა, რამდენი წყალი ორთქლდება კონკრეტული ზედაპირიდან, ზოგ შემთხვევაში ეს არის 6-7 მმ, რაც ნიშნავს, რომ ყოველდღიურად 60-დან 70 კუბური მეტრამდე წყალი რეალურად ჰაერში მიდის. აქედან გამომდინარე, ამისი კომპენსაცია აუცილებელია, საჭიროა და რეგულარულად ხდება. თუმცა ჩვენი გამოცდილება რაც არის, აი ახლა მაგალითად აპრილის თვე ხედავთ, როგორი ამინდები მიდის, აპრილი მაისის ნახევარი თითქმის არ წყავს სისტემას, ვთქვათ მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ სასუქები მივაწოდოთ უფრო მეტად, ვიდრე სარწყავი სისტემა მივაწოდოთ. თუმცა მარტის თვეში გვაქვს ხოლმე პერიოდები, როცა პატარა გვალვიანი პერიოდია და საადრეო ჯიშებისთვის ვცდილობთ, რომ მოსავალი შედარებით უფრო წყალი შედარებით უფრო მეტი მიცეთ, რომ მას ჰქონდეს საშუალება, რომ ცენარი კარგად განვითარდეს. ორიოდე სიტყვა ლურჯი მოცვის გასვლასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო საკითხია. Ну, მოსვენების პერიოდში ვაკეთებთ მის გასვლას და შესაძლებელია ზაფხულის პერიოდში და სხვათა შორის გვაქვს უკვე კარგი გამოცდილება ზაფხულის გასვლასთან დაკავშირებით. Ну, ამოცანა ძირითადად რა არის, მოდი ამ სლაიდში ვხედოთ. ვცდილობთ, რომ ყველა რამდენიმე პრინციპია, პირველი წესი არის ის, რომ ყველა ტოტი, რომელიც ჰორიზონტალურად მოდის, ვთქვით, რომ დაუმოჭრეთ, იმიტომ ჰორიზონტალური ტოტის არ აქვს მას დიდი აზრი, იმიტომ რომ აქ ასეთი კუთხით როცა გვაქვს სცენარი და მასზე ნაყოფები აქვს, უწესი ალაგებს დაბლად, ეს ნაკლებად სასურველია. ამიტომ ამის ამოჭრას ვაკეთებთ. გარდა ამისა, შიგნით ვთქვით, რომ შევინარჩუნოთ ეგრეთ წოდებული ჯამის ფორმა და აერაცია უნდა იყოს, ანუ ტოტები ერთმანეთში არ უნდა იყოს გადახლავართული, დაახლოებით თანაბრად უნდა იყოს განვითარებული და თუ შიგნით რომელიმე ტოტია, მის ამოჭრას ვაკეთებ. ამოჭრის დროს ვწოვებთ ძალიან პატარა, მთლიან ნოლამდე ავჭრით, ვწოვებთ რაღაცა რაოდენობის ქუსლს, ეგრეთ წოდებით, რომ ახალი ამნაყარის განვითარება მოხდეს. გარდა ამისა, ზედა ტოტებზეც, თუ გვაქვს 4-წლიანი ტოტები ან წვლილი შედარებით უფრო დასუსტებული ტოტები, მის დამოკლებაც ხდება. გარდა ამისა, გასვლის პერიოდში აღნიშნეთ, რომ შესაძლებელია ჩავატაროთ მოსვენების პერიოდში, კრეფის შემდეგაც საკმაოდ კარგი პერიოდია, განსაკუთრებით მცირე ახალი ამონაყრების რეგულირების მიზნით. ანუ ყოველწლიურად ვცდილობთ, რომ ახალი ამონაყრები ბევრი მოდის, ჯიშებს სხვადასხვა თავისებურებები აქვთ ამონაყრებზე, მაგრამ ძირითადად ბევრი ამონაყარი მოდის. აქედან ვცდილობთ, რომ 2-3 ღონიერი, რომელიც ძალიან კარგად არის მონიტორები, ის დავტოვოთ. დანარჩენი დატოვებას რეალურად აზრი არ აქვს, ეს წარმოადგენს მათთვის საკმის სარეველა ენერგიას აწყის. მოსავალი, რომელიც მოგცეს, არ არის ხარისხიანი და დაბალ ადგილზეა და როგორც წესი დაზიანებას ექვემდებარება. ამიტომ ზაფხულის კრეფის შემდეგი გასვლა საკმაოდ კარგი გასვლა ახლა ანუ შემოვიდა და უკვე ამ პერიოდისათვის ვწოვებთ იმ 2-3 ღონიერთოდ და სხვა პატარა სუსტად გაზრდილებს ამოვჭრით, რაც გვაძლევს შეხვალება, რომ მიმდინარე წლის განმავლობაში ეს ორი ტოტი, ეს ძირითადად პერიოდი უწევს ივლისის პირველ ნახევარი, საკმაოდ უფრო ღონივრად ვითარდებოდა, პრაქტიკულად ხდება სრულფასოვანი წარმომადგენელი ჩვენი მომავალი ბუჩქისა, რომელმაც შემდგომში ჩვენ მოსავალი გაცილებით უფრო აქტიურად უნდა მოხდეს. Ну, გასვლაზე უფრო მეტი შეიძლება საუბარი, ცოტა ახლა ონლაინ ფორმატში ცოტა გართულებულია, ხოლმე უფრო რეალურად ბაქში უფრო აგილად ხდება ამისი დემონსტრაცია. Თუ კითხვები გექნებათ გასვლის კონკრეტულ საკითხთან, მე უფრო კარგად შევძლებ, რომ უფრო კონკრეტულად ამ საკითხებზე ვისაუბრო. Ну, განოყიერებაზე მინდა ორიოდე სიტყვა თქვა. Ну, აღნიშნეთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ პიაში იყოს შენარჩუნებული ნიადაგში, რაც უმჯობესია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც ნიადაგის პიაში მაინც შემოწმოს, რომ ნახოთ რა მდგომარეობა აქვს. ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა პრობლემა წარმოიშვიოს და გვიგონოს, რომ პიაშის ბრალია და სინონიში ეს არ იყო და პრაქტიკულად გამოიწვის მეთოდი ხმარება, რომ ეს ალბათობა გამოურიცხოთ. ამ პირიქით შეიძლება რაღაც პრობლემა გვაქვს და გონია სხვა მიზეზი, ძირითადად დაავადება და რეალურად პიაშის პრობლემაა და პიაშის
რეგულირებით ეს პრობლემა უფრო მარტივად შეიძლება გადადგეს. Ну, საბადისო განოყიერების სისტემა, როგორია აზოტი აქტიურ ნივთიერებაზე გადაგარშებით, სულს მოიარებ ბახში, დაახლოებით 90 ერთეული შედის, 60 ერთეული შედის ფოსფორი, უფრომედის კალიუ და ასი ერთეული კალიუმის შეტანა არის საჭირო, როგორც წესი დასავლეთ საქართველოს ნიადაგებში თითქმისგან დეფიციტი გვაქვს სამივე ელემენტის, როგორც ფოსფორის, როგორც აზოტის, ისე ფოსფორის, ისე კალიუმის, ამიტომ განოყიერება აუცილებელი ღონისძიებაა. ვცდილობთ სასუქების შეტანას დაეგეწოდებული განაწოებული შეტანით. Nu, ჩვეთოვანი ირიგაციის სისტემაში ჩვენ გვაქვს ეგეწოდებული ან 10 დღიანი, ანუ ეგეწოდებული დეკადური სასუქების შეტანა, ან ერთკვირიანი ეგეწოდებული weekly შეტანა, ანუ ვცდილობთ, რომ სასუქი ერთიანად ბევრი კი არ მივცეთ, არამედ ფაზების და მიხედვით მივაწოდოთ ნაწილ-ნაწილ, რომ მცენარეს თანაბრად კარგად განვითარების საშუალება ჰქონდეს. ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა განოყიერების თვითონ სასუქების განოყიერება. სასუქებში სამწუხაროდ ლუძმოს აქვს ერთი უცნაური თვისება, რომ არ მოწონს ყველა აზოტოვანი სასუქი. და ზოგიერთი აზოტოვანი სასუქი მისთვის ტოქსიკურიც არის. მაგალითად, ნაკლებად ვიყენებთ ამონიუმის გვარჯილას, უბრალოდ პრაქტიკულად არ ვიყენებთ, იმიტომ რომ პირველი რომ ზოგ შემთხვევაში ტოქსიკურობას იჩენს, მეორე შემთხვევაში იმის გამო, რომ არ შეიცავს სამართი ფორმით, ორი ტიპის ფორმა არსებობს აზოტოვანი სასუქები, აზოტის მიწოდების მცენარეთვის, ეს არის ნიტრატული ფორმა. Da, მეორე არის ამონიუმის ფორმა, აქედან გამომდინარე ისეთ სასუქებს შეძლევა უპირატესობა, რადგან ძირითადად ამონიუმის ტიპის აზოტს მოიხმარს ლურჯი მოცვი, როგორიც არის მაგალითად ამონიუმის სულფატი, ანუ მეორენაირად რეწახია ჩილეს გვარჯილას და ეგრეთ წოდებული კარბამიდი, ანუ ურია, რომელიც ყველაზე უფრო ხელმისაწვდომია დღეისათვის ჩვენთვის, რომელიც პრაქტიკულად ერთ-ერთ ძირითად განოყიერების ვერსიას წარმოადგენს. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ამონიუმის სულფატის გამოყენებაც, უბრალოდ ამონიუმის სულფატის აქვს გარკვეული უპირატესობები და უარყოფითი შედეგებიც. დადებითი არის ის, რომ ძალიან ამჯავებს ამონიუმის სულფატი ნიადაგს და პრაქტიკულად აი ესეთ დარგაობაში, სადაც პიაში ცოტა ზღვარზე მერყეობს 5-3-ა, 5-5-ა, ამონიუმის სულფატი, როდესაც შედის, აი აშკარად მცენარები სერიოზულ დახმარებას იღებენ და სერიოზულად კარგად ვითარდებიან. მაგრამ აქვს ერთი პრობლემა, რომ ზოგ შემთხვევაში გახსნა კარგად ვერ ხდება ხოლმე მისი და ზოგ შემთხვევაში დაბიდნა საკეთებს. ციკლიორების, ამიტომ თუ ამონიუმის სულფატის რას ხოლმე საუბარი, ვცდილობთ ხოლმე, რომ ძალიან დიდი დოზა არ შევიტანოთ, რომ სარწყავ სისტემას გარკვეულწილად პრობლემები არ შეუქმნათ. ამიტომ იდეალური ამ მიმართულებით, როცა საუბრობთ მონოსასუქებზე, მე გადავალ ეგეთოთი კომპლექსურ სასუქებზე, მაინც არის ურია, ანუ კარბამიდი, რომელსაც გახსნაც კარგი აქვს, ამჟავებს კიდევაც ნიადაგს ცენაც საკმაოდ კარგად ითვისებს ამ ნივთიერებას და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი კარგი საშუალებაა განოყიერებისა აზოტოვანი აზოტის მიწოდებისა მცენარისთვის. თუ ვიანგარიშებთ, გავიხსენებთ ახლა ფორმულის მიხედვით, აქ ჩვენ გვაქვს აქტიურ ნივთიერებაზე გადაანგარიშებით აზოტი დაახლოებით 46% შეიცავს, ამონიუმის აზოტი შეიცავს ური მისი კოეფიციენტია ეგრეთ წოდებული 2:2, დაახლოებით 200 კილოგრამი ურია ჭირდება საბაზისო განოყიერებისათვის. რა თქმა უნდა, თუ მოსავალი დიდია და მოსავალი საჰექტარო 10 და დაახლოებით 10 ტონას ჰექტარზე, მისი გაზრდაც აუცილებელია. ხოლმე მე ავდივარ განოყიერების სისტემაზე, ზაც ვიყენებ 120 ერთეულს, მაგრამ მაქსიმუმი აქ ჩვენ შეზღუდული გვაქვს, როგორც წესი 150 N-ზე მეტი შეტანა არც ასურველი არ არის და რეალურად დაშვებულიც არ არის ევროკავშირის რეგულაციების მიხედვით. შეტანას ვაკეთებთ პერიოდზე, ვისაუბრებ და აზოტთან დაკავშირებულ საკითხებს შევეცდები და გავასრულო. ვცდილობთ, რომ უფრო აქტიურად მივცეთ აზოტი გაზაფხული, ადრე ზაფხულის პერიოდში, ზაფხულის პერიოდში ვაჩერებთ შეტანებს,
მასნაკლებად თუ აძლევ და მეორე ტალღა როცა იწყება შესაძლებელია აზოტის დამატება მაგალითად სექტემბრისთვის ისეთ რეგიონში სადაც საშიშროება არ არის რაღაც მაგრამ წაბებები აღმოჩნდება რაც ჩვენთან შედარებით უფრო ნაკლებად ხდება ხოლმე ფოსფორიანი პოზიციიდან ძირითადად ფოსფორი შედის და უფრო აქტიურად მიხმარება თითქმის ყველა ნაწილის მიერ მაგრამ ძირითადად მიხმარება მაინც ფოსფატა სისტემას აქვს გავხსენოთ რომ ლურჯი მოცვის პირველ ეტაპზე საკმაოდ აქტიურად ფოსფატა სისტემას ჭირდება და აქტიურად იზრდება ამიტომ ფოსფორი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია სხვადასხვა საშუალებები არსებობს ნუ საერთაშორისო პრაქტიკაში ძირითადად მიღებულია შემდეგი სასუქი რომელსაც ეძახიან მოკლე აბრევიატურით ნაპი და მეორე უფრო გავრცელებული ნოპი ას არის რეალად ორთოფოსფორული ჯავასაფუძველზე დამზადებული ფოსფორიანი სასუქები რომლებიც კარგად იხსნებიან წყალში და შესაბამისად ნახან წყალში კარგად იხსნება აქვს საშუალება რომ ეფექტი უკეთესი ქონდეს კლასიკური ფოსფორიანი სასუქები როგორც წყალში ცუდად იხსნება და მოძრაობითაც ვერ გამოირჩევიან და ამ სასუქებს აქვს ეს თავისებურება მაიგი შეიცავს ასევე აზოტსაც შეიცავს 60%-ზე მეტ ფოსფორსაც და საკმაოდ კარგი საშუალებაა ღირებულების თვალსაზრისითაც სხვადასხვა ფორმულაციებია ამ ეტაპზე წარმოდგენილი ბაზარზე მაგრამ არსებობს საკმაოდ კარგი ხელმისაწვდომფასიანი ვარიანტები რაც დანახარჯებს რომელიც გამიზნულია სასუქების შეტანისთვის შემიშნულად ამცირებს და ფოსფორი შეტანა ძირითადად ხდება ეს არის გაზაფხულის პერიოდი და შემოდგომის პერიოდი ანუ ფოსფატა სისტემა აქტიურად სცენარი ლურჯი მოცვისა იზრდება მიზნის პერიოდები ეს არის მარტი აპრილი მაისი ივნისის ნაწილი დასაწყისი მე აჩერებს ზრდას და მე ხელახლა იწყებს ზრდას აგვისტოს ბოლოს სექტემბერს შუა ტემპერატურა შედარებით უფრო დაბლა ჩამოდის ამიტომაც ვცდილობთ რომ განოყიერება და ფოსფორით განოყიერება დაახლოებით ამ ფაზებს დავაფრთხილოთ კალიუმს რა შეეხება კალიუმის მოთხოვნა განსაკუთრებით ამდენი როცა შავალი მიღებას ვიღებთ პრაქტიკულად ლურჯი მოცვის ნაყოფები შეიცავს კალიუმს საკმაოდ დიდი რაოდენობით, ამიტომ პრაქტიკულად გამოაქვს მცენარისგან და მცენარისგან გამოაქვს რეალურად გამოაქვს ნიადაგისგან, ამიტომ კალიუმის მიწოდება საკმაოდ მნიშვნელოვანი და აუცილებელია. ნუ მონოსასუქების მომენტულად ეს არის კალიუმის სულფატი, ეგრეთ წოდებული დასახელებით SOP, რომელიც ძირითადად ძლობ შევიტანოთ ხოლმე ეს გვიან გაზაფხული, ადრე გაზაფხული და კრეფის პერიოდში შესაძლებელია მისი მიცემა, ანუ მისი შეტანა უფრო აქტიურად ხდება მაისის პერიოდში, ივნისის პერიოდში, ივლისის ნახევრის პერიოდში და მე რეალურად შედარებით უფრო ამცირებ. საინტერესოა რომ გვაქვს საკმაოდ ცუდი მაგალითები სასუქებთან დაკავშირებით და შეიძლება აღვნიშნო რომ ბევრი სასუქის და ჭარბი სასუქის მიცემას ყოველთვის ჯოია მისი ნაკლებობა. იმიტომ რომ არასურათ თუ გამოვიყენებთ თითოეული სასუქი პრაქტიკულად აი ტოქსიკური ნივთიერება ანუ გავს მარი სუბსტანციას სამლაშე სუბსტანციას ბევრი სასუქება დაუწვა ცნობილი ფაქტია რომ ყოველწლიურად მსოფლიოში დაახლოებით რამდენიმე ათეული ათასი ჰექტარი სხვადასხვა ტიპის ხილოვანი კულტურები იწვება ხმება ყოთ იმის გამო რომ არადოზირებასთან ახან დაკავშირებული არასწორი სასუქის გამოყენებასთან და ასე შემდეგ მაგალითისათვის გეტყვით ჩვენი პრაქტიკა რაც არის ენერგია როდესაც ვერ ხდება წვეთოვანი რეგულაციის საშუალებით სასუქი მოდება მიღებული ფორმატია რატომაც ორმოში სადაც ორგავენ უჩმოჩი შეიძლება სასუქი და ზეცვავენ და როგორც წესი ძალიან ცუდი შედეგები გვაქვს ხოლმე ან კიდევ მაღალი დოზირებაში აქვთ აზოტისა რომელიც ასევე საკმაოდ მავნებელია ან ზემოდან აყრიან აზოტს ფესვთა სისტემაზე რასაც ასევე ნაკლებად მისაღებია რაც სხვათაშორის და ხშირ შემთხვევაში დაკავშირებულია ხოლმე მიღებული ინფორმაციის ნაკლებია ასე ვთქვათ გახშირვით ანუ აზია საუბარი ინტერნეტში უამრავი მასალა არსებობს ძალიან კარგი მასალა სხვათაშორის სხვადასხვა კულტურების მოყვანასთან დაკავშირებით და
amchiu, matlat, scharoebi, zalian beuria, magra, unda gauit valisino, rad scharo, am tot de buli, rugulce și mă dau. Și da, reputații scone, organizație, viscamul, sileba, sportari, webgardevi, universitete, vizda, asta și unde, vidre, arată că eu, pirone, vis, blog, psihiatru, și sunt toate arăstori, informații acolo, tot de buli, SRT detalii. Da, mă ore, logurță si copy-paste-i, soplis mea ore neobași, nakalibat mușeau obscholme, magalița, tu zic, cum da, să-ți magalița, da, sunt să-ți nu, efect mă pironeba, mă așa uita, da, da, ara, am urățuatoran sistema și arcum, da, gamatului, sarța, specie, Reviari, o da, eu da, are un misul, poate era mai practic, la 20% din care Canad Gurda, dar numele Roța Gamovic, e trebuit să fie și magari că tigre bine, am practicat de matla cesia, magram. Erti detalii și aici, ala, ce trebuie să fie și au un cine trebuie, zi, da, trogoraris, mucile bahte, bai, vreți să te buni. Bune, bune, mulci, dar nu e sari, naherhi, Esa e dacă vii de 6-8 cm, spora penis, nahe, fi de ratcon, de aici, amonim, sufat, da, rezemul, da, da, mire, ciuma, ciamua, cea disnelele, da, e problema are, da, absolut, sus, sus, fasa, gitri, oca, neti, lumi, dar cu ricot, nici scoiești, pid da, pe zedro, da, ri, practic, lot, da, tu ești numer, pirul, cam, da, țarma. Cargita, mengoni, tot a spus, de uri visau, vreau, cu trita, minda, visau, vreau, am investit cu anumite microelemente, când a fost și de vid, getui trom, cuen, domnul stileba, ganu, ieri, basta, marte, bași, dau adgino, trea, microelemente, bim, eu ați odot, asta cu ce boli, mișlo, va ieri ceva, ia da vis analiz, da. Potrivit analiz, nu a lăsat ce ne-a lucrat, potrivit analiz și am citit arăt, ce am încep și s-a cumpărat naclebia, spilenzis naclebuba, ce nici neva, ce n-a revigat, ce a spilenzis deficit, da, a când am gaun din are, ucep tormerom, spilenzis preparate, mi-a gaun, că nu vreau să-i spun, mi s-a spus, nu. Ori da, nici nu le bag, se atiră deficit imunit neva, de a meori arăt naclebia, nici nu le baga cine ia. Imasrom deficitis moxnis garda, dacă unde dau de bici control să tu sac mod carga tari vizam și tron lia mi sigam pe lua. Amintom, uce tron merom, da sa oța cartulus, irobe și ori spilen zis și scureba, lungi moțus narga oba și esa riguian și mod gomaze, se zbele octombris, piroel în arheori octombris bolo, meori adregaza puze, teberulis bolo, periodi, S-a sargebluat Orium Fridan, uzunul acops deficitis șemțire vazda, plus uzunul acops imasrom, dau de bebit, controlul cațelui pro PTS, poți ca să cutrebi, mi se tipi dau de bebit, sau nu mai bizi la controlul ea bacteriul în altul lebi sunt nepatogene. Nu, ce era tu nahete, magniu mi se nacle buba, are ce un mic epsi, da, amitam, auțilebelia, magniu mi se nacle buba, Titom scenares, Maxim, Magali, Motun, Kinastan, da, scoate și eu, soi, tam, da, ich sunt barom. Ramjava ne-a dat de ucir smas, anu, plinșe tu se basuera, tens, plina gausen, într-o. Certi zilitadi componente a cloropilit, da, automatic, otrui, tu debam scenare de clorozi, uita deba. S-a interesuat rom, titkmis, arguina hiar, clinis deficiti, magalitat, Iset partobeb de sat, uite-l mița dat, uite-l mița din adăgăbi cu treba. Perechit acconda și am trăuat, obisat să putol și toxicul era odunăva ce nici nebo. Dar nu e să aici să neba, imit nu. Uite-l mița dat, uite-l mița din adăgăbi, zic, adică era odunăva, schina și aici, dar să uite amitom, amitari, cam pirobebul, misil și peruat, amitom. Arată specificul, chinis mițo de ba, am toată să zic, dar nu-i bat și nea holme, magram. Are apitermița mea de gebze, rodisat cu situația de patru, s-a mai rodit, în consecutiv, cu da, zona și alt de bază, de tip, mea de gebi, a că și s-a zlebelia, mea de gebze, pot să analiz tu ce nu sunt, din deficite, au zlebelia, arisrom, nici să preparate ce uita. Nu tu ți-a zis, a că s-a mai clasicul, a didi mod hovna, dar ești ce o lebrui situația, atunci tu gauți să ne putrăm. Contacturi preparate, biroze, ce nu e de scolos, hotipis, soporan, da, adevărat, biseșul, biseșul,
როგორც ასე შეიცავს თუთიას იგივე პრეპარატები, როგორც არის თუნდაც მანკოცები და ცვინდომილი, თუნდაც ანთრაკოლი, პრაქტიკულად მათი ფუნგიციდური აქტივობა ძალიანა თუთის შემცველობაზეა დამყარებული და თუთია საკმაოდ კარგად შედის ფოთლიდან, აქედან გამომდინარე რაღაცა სპეციფიკური განაყრიერება ამ კუთხითაც ნაკლებად მოსალოდნელია ახოლმე. რაც შეეხება მიკროელემენტებს, კიდევ ერთი მიკროელემენტზე მინდა ვთქვა, ორივე სიტყვა ეს არის ბორი, რომელთაც ჩვენი ნიადაგები, როგორც წესი, დეფიციტი არ არის, მაგრამ არც დიდი სიჭარბით გამოირჩევიან. Tu ფოთლის ანალიზი აჩვენებს, რომ ბორის მქონია შემთხვევები, სადაც ბორის ნაკლებობა ჰქონდა და მქონია შემთხვევები უფრო მეტი, სადაც ბორის ნაკლებობა არ შეინიშნებოდა, მაშინ ბორის სასუქების გამოყენება შეიძლება. შეიძლება გამოიყენოთ როგორც ფოთლის კვებით, ასევე შესაძლებელია იგი გამოყენებული იყოს ნიადაგის კუთხით. მაგალითად, რკინას ვთქვით, რომ უფრო ნიადაგში შევიტანოთ ვიდრე ფოთლით, იმიტომ რომ ტენის ნაკლებობის შემთხვევაში ფოთლის შეტანის ეფექტურობა შედარებით ნაკლებია. იგივე შემთხვევაში ვთქვა, მაგნიუმთან მიმართებაში ვცდილობთ, რომ უფრო მეტი შევიტანოთ ნიადაგით ვიდრე ფოთლით. სპილენძი და თუთია აღნიშნეთ, რომ ფოთლითაც საკმაოდ კარგად შეიქმნება მცენარის მიერ. აი ეს რაც მინდოდა ასე ვთქვათ განოპირებასთან დაკავშირებით, ზოგადად მეთქვა, რაც მინდა აქცევა უფრო ისეთი საკითხებიც არის, რომელიც უფრო კონკრეტულია და ამ პირიქი ზოგიერთ შემთხვევაში უფრო სპეციფიკური და თუ კითხვა იქნება შევეცდები ამას გავცე პასუხი, თუმცა მთლიანობაში დაახლოებით ასეთი ფორმა გვაქვს. ჯიშებზე მინდა ვისაუბრე ორიოდე სიტყვა ვთქვა, ну საქართველოში ძირითადად ჩვენ მაინც უფრო უპირატესობას ვარჯებთ სამხრეთის ლიმოცვის მიმართულებას, აქ ძირითადად იმით არის გამოწვეული, რომ სამხრეთული ფორმები უფრო კარგად არიან ადაპტირებული ზაფხულის მაღალი სიცხეების მიმართ. მათი ადაპტაცია ზამთრის სიცივეების მიმართ ძალიან დაბალია, მაგრამ რაც მაგალითად ისეთ რეგიონებში, როგორც არის პოლონეთი, იგივე კანადა, ძალიან მნიშვნელოვანია, იმ სადაც ტემპერატურა ჩამოდის ზამთარში -18-21 გრადუსი. აქ რეალურად ეს პრობლემა ჩვენთვის იმ რეგიონში, სადაც ლურჯი მოცვი უყვარს, პრაქტიკულად არ აღვნიშნავს, ამიტომ აქცენტს მასზე ვაკეთებთ. ნუ რამდენიმე ჯიში გვაქვს დღეისათვის შერჩეული, დავფიქროთ, რომ საინტერესოა, დღეისათვის ეს არის ჯიშები ონელი, ლეგაცი, სამხრეთული ფორმები და რომელიც საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს, ჯიშის წარით საკმაოდ კარგი შედეგი გვაქვს ფოტოშოვის ამაზე. ახალი ჯიშები გამოსდა შედარებით ამ ჯგუფიდან, როგორც არის თუნდაც ნიუფანოვერი, რომელიც ნამდვილში ბრიტულს წარმოადგენს, მაგრამ მაინც სამხრეთულის მიეკუთვნება. და გვაქვს ასევე ჩრდილოური ჯიშებიც, რომელიც საქართველოს ბაღებში ხდება და გარკვეულწილად რეკომენდაციაც ეძლევა ხოლმე. როგორ ისეთი ჯიშები, როგორც არის მაგალითად ბლუკოლდი, ჩენდლერი, ბლუკროპი, შესაძლებელია მათი დარგვა ჩვენ პირობებში. ნუ რიგი გამოიჩევა ჩრდილოეთის ლურჯი მოცვის ჯიშები, მათ ზამთარგამძლეობა ძალიან მაღალი აქვთ. როგორც წესი, ნაყოფების ხარისხი კარგი აქვთ, ხოლმე უფრო უკეთესი ვიდრე სამხრეთული, ზირითად იმის ხარჯზე, რომ ვიზუალი მათ უკეთესია, ეგრეთ წოდებული ნაფიფქი მათზე უფრო აქტიურად არის ხოლმე განვითარებული და სამხრეთულის ფორმებზე. საგემოვნო თვისებებიც საკმაოდ კარგი აქვს. მისი უარყოფითი თვისება ის არის, რომ ზაფხულის ტემპერატურა, მაღალ ტემპერატურებს მაინცდამაინც კარგად ვერ იტანენ. მაგალითად აგვისტოში თუ სიცხეები წავიდა 34-36 მცენარე სერიოზულად ისტრესებიან და უჭირთ ხოლმე მერე გაზდა. ამიტომ აქედან რამდენიმე ჯიშის დარგვა ხოლმე გამართლებული, ისეთი ჯიშების, რომლებიც შედარებით უკეთესად ადაპტირებულები არიან ცხელი კლიმატის მიმართ. აქაც ამ ჯგუფშიც არიან ისეთი ჯიშები, რომლებსაც აქვთ მაღალი ადაპტაციის ხარისხი, როგორც არის მაგალითად ჯიში პატრიოტი, როგორც არის მაგალითად ჯიში ბლუკოლდი, აგრეთვე ბლუკროპი და ჩენდლერი საკმაოდ ისტრესებიან ხოლმე ცხელ პირობებში ასეთ მდგომარეობაში. კიდევ რა შეიძლება ითქვას ჯიშებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ისეთი კომპლექსური და ფართო საკითხია ხოლმე და ბევრი შეიძლება ამასთან დაკავშირებით ვისაუბრო. გეტყვით, რომ ყოველწლიურად ახალი სასელექციო პროგრამების მიერ განხორციელებული საინტერესო გენოტიპები ჩდება, შემოთავაზებები, რეალურად რა თქმა უნდა მათ გამოცდა ჭირდებათ.
gatuali imis gatuali sinebit rom tipiuri lungi mocis gashenebis zona anu chota atipiuri vartim tvasazesit rom magalteniani rejimi gvarin zimen tifnarinia dagebos amiton შესაძლებელია ჯიში რომელიც სხვაგან კარგად გრძნობს თავს შეიძლება ჩვენთან პრობლემები გამოიჩინოს საქმიდან გამომდინარე რა თქმა უნდა საინტერესოა ხოლმე ახალი ჯიშები მე ვარ ხოლმე დაინტერესებული მაგრამ შევასვაძლო ხოლმე რომ თუ რაღაც ახალი ჯიშის შემოთავაზება არამომეტეს პლანტაციის 20-25% დანარჩენ მაინც ამით აბდი ჯობია რომ გამოთვლილ ჯიშებზე გავაკეთოთ აქცენტი რომ მე რაღაც ასე თქვა პრობლემები არ მიხდეს როგორც მაგალითად ხდება რამდენიმე ჯიშის მიმართება შეკავნა ეს ჯიშები დაახასიათო კიდევ ერთი საკითხი და დავასრულებ ამ მოცვის ჯიშების საკითხს გეტყვით რომ დღესათვის რამდენიმე მეტად საინტერესო პროგრამა მუშაობს სასელექციო არის სასელექციო პროგრამა ამერიკული სასელექციო პროგრამა რომის რომელიც საკმაოდ საინტერესო წარმოადგენლები არიან მაგალითად როგორც არის თუნდაც ნიუ ანოველი კუპტონი უფრო აქტიური არის ცნობილი ამერიკული კომპანია ფოლგრიკის სასელექციო პროგრამა რომელიც დღესათვის ითვლება ყველაზე უფრო ართოდ და ყველაზე უფრო ძლიერად რომელსაც აქვს საკმაოდ ბევრი ახალი მრავალი ჯიში რომლის ასე ვთქვათ გამოცდა იგეგმება და ფიქრობთ რომ რა ვიცი დაურგოთ და შევხედოთ რა შედეგები იქნება აქედან როგორც წესი ახალი ჯიშები გამოჩევიან უფრო მსხვილი ნაყოფია მსხვილი ნაყოფების ზომით და პლუს უფრო უკეთესი სიმკვრივით და ტრანსპორტაბელობა მათი გაცილებით უფრო გაუმჯობესებულია არსებობს ასევე ძალიან ცნობილი ავსტრალიური სასელექციო პროგრამაც, რომელიც აქტიურად მუშაობდა, მათაც ძალიან საინტერესო ახალი ჯიშები გვაქვს. ანუ რეალურად ჯიშების განახლების პროცესი არის თქო პერმანენტული და იმედი გვაქვს, რომ ახალი გენოტიპები მოგცემენ იმის საშუალებას, რომ უფრო უკეთესი პროდუქცია უფრო მაღალი მოსავალი მიიღოთ და ნუ პროპორციულად ამისი შემოსავლებით თავისთავად უფრო მეტი კონდეს. Ну, სურათებზე წარმოდგენილია სხვადასხვა საკმაოდ დიდი სპექტრი ჯიშებისა. Გუშინ იყო ერთი ძალიან საინტერესო სტატია ფოლგრიკის რაღაც ახალ ჯიშესთან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან მსხვილი, ზოგადად 24-26 მმ-ის დიამეტრზე იყო საუბარი, მაგრამ აღნიშნე რომ ეს რა თქმა უნდა პროცესია, მაგრამ დღეისათვის მაინც რაღაც გარკვეული გარკვეული ჩამნათვალი გვაქვს ჯიშებისა, რომელსაც თვლით, რომ მოცემულ პირობებში ღია გრუნტის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აქვს კარგი შესაძლებლობა, რომ მოსავალიც ნორმალური მოხდეს. თუ არის საუბარი ახლა აქტიური ფოტოშორის მიდგომები, ეგრეთ წოდებული დახურულ გრუნტთან დაკავშირებით და ისეთ შემთხვევასთან დაკავშირებით, როცა სუბსტრატი, ხელოვნური სუბსტრატი, ანუ პრაქტიკულად ჰიდროპონიკა ამ შემთხვევაში გამოყენებული, ასეთი პირობების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აქ უფრო მარტივია, რომ პირდაპირ ეგრეთ წოდებული ჯიში, რომელიც სადღაც ვიცით, რომ კარგი შედეგი აქვს, იქიდან შეიძლება პირდაპირ ავიღოთ და დავარკვიოთ იმის გამო, რომ რაღაცა ასე ვთქვათ, მოულოდნელი სიურპრიზები ჭკალებში აქ შედარებით უფრო ნაკლები იქნება. Რა შეიძლება კიდევ ითქვას სარეველებთან მიმართებაში, ნუ სარეველებთან მიმართებაზე გადავალო უფრო მავნებელ დაავადებების საკითხთან კუთხით. სარეველების საკითხს დავასრულებ და მე მგონი მოგცემ საშუალებას კითხვები დამისვათ და მე გავუძლებ მე მგონი ამ პრეზენტაციას. სარეველები რეალურად როცა მულჩში გვაქვს გადაკრული ძირითადი სარეველების რაოდენობა არა გვაქვს. პრობლემა იქნება ხოლმე უშუალოდ ამოჭრილ ადგილზე სარეველების განვითარებასთან დაკავშირებით და აგვაქვს შემდეგი მიდგომები. ნუ პირველი ეს არის, ვცდილობთ რომ ნახეთი დავუმჩნოთ მარტო ის ადგილი, რომელიც ხელს შეუშლის სარეველების წარმოსვლას, ეს არის პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი თუ სხვა გზა არ ჩება, ეს არის კლასიკური ამომარგვლა, ან მოაცილოთ. თუმცა უჩევ ხოლმე ამომარგვლა თუ ჩატარდეს აუცილებლად უმჯობესია ან წვეთოვანი მოწყვის მერე, ან წვიმის მერე ეს ღონიძება ადვილად ჩატარდეს. მესამე, თუ გვაქვს საუბარი სარეველები, რომელიც არის ბალახოვანი ტიპის, ანუ გეწოდებული მახვილფოთლიანი სარეველები, შესაძლებელია გამოყენებული იყოს ისეთი ჰერბიციდები, როგორც არის ფიუზილატი, პანტერა, რომელსაც ვასხავთ ძირში, სცენარს არ აზიანებს, კი სტრესავს, მაგრამ არ აზიანებს და სარეველებს სტრესავს.
და მეოთხე უკიდურესი ვარიანტი, როდესაც მაინც ვერ ჩერდება ეს პროცესი ამ ადგილებში, შესაძლებელია გამოყენებულიყო შედარებით დაბალი კონცენტრაციის მასიური ჰერბიციდები, როგორიც არის მაგალითად რეგლონი, როგორიც არის მაგალითად პასტა, ოღონდ კონკრეტულ ფაზაში, ანუ ეს ძირითადად ვიყენებთ უფრო ივლისის მეორე ნახევარში, როდესაც ამონაყრები ძირითადად ჩამოყალიბებულია და უკვე გაზრდილია. Შესაძლებელია ეგრეთ წოდებული კონკრეტული მიზნობრივად მივასხათ ძირში ბასტა, რომელიც რა თქმა უნდა ლოჯიკოსის კოტლებსაც საკმაოდ სერიოზულად დააზიანებს, მაგრამ ქვედა ნაწილზე იმდენად დიდი უარყოფით შედეგი არ აქვს და რა თქმა უნდა ჩვენ სარეველებსაც განაგებს. რაც შეეხება რიქტაშორისების საკითხს, ნუ რიქტაშორისების მიმართებაში აქ გვაქვს ორი მიდგომა. მიდგომა პირველი, თუ ეს არის ბაღები, აუცილებლად არსებობს ერთი აგრეგატი, მუჩელ სათიბელა, რომელიც თიბავს და აკუჩმაცებს ბალახს და შინიტოვებს და კორცს ინარჩუნებს. და მეორე მიდგომა, შესაძლებელია ეგრეთ წოდებული პატარა ბაღებში ხელის სათიბელების გამოყენება, რომ ერთი და იგივე დედაზრი არ უნდა მივცეთ რიქტაშორისებში ბალახს დიდი სიმაღლეზე მიღწევის საშუალება, იმიტომ რომ დიდ სიმაღლეს თუ აღწევს, რამდენიმე უარყოფით შეება, ძირითადად წესი ინარჩუნებს, რომელიც ჰაერში წევს ტენიანობას და დაავადებების გავრცელების ალბათობას მართლობს და აქედან გამომდინარე კარგი არ არის. ერთი დეტალი ეს არის, მეორე საკითხი ის არის, რომ არსებობს სხვადასხვა ტიპის მწერები, რომლებიც ბინადრობენ ამ ბალახებზე და საბოლოოდ პრობლემებს ქმნიან ბალახზე პრაქტიკულად, როგორც რეზერვატორის მცენარე ისეთია და მეორე გადმოდის ჩვენ მცენარეზე და პრობლემებს. აი ეს რაც დაახლოებით ჩარჩო, შეიძლება ვთქვა სარეველების კონტროლთან დაკავშირებით. თუ კითხვები იქნება, შევეცდები კითხვების გავცე პასუხი და მე ჩავყვები მცენარეთა დაცვის ღონისძიებებს. კითხები არ არის როგორცა. ესა ესა. კითხები არ არის როგორცა და მაშინ მე გავაგზავნე. ესე იგი, გამარჯობა. გამარჯობათ. რა მაინტერესებს? ყოვლის მოშორება როგორ შეიძლება, ანუ იმაზე. როცა ყოვლის, ანუ ამ შემთხვევაში იკეთებს გამონასკვს. თვითონა ყოფის იმას ხო და როგორ შეიძლება ახლა რომ მოაშორა. თუ შეგიძლია წესრაც. კი, როგორ არა, ანუ გამონასკვა ხდება მოცაკლავე, შეიძლება დაახლოებით წარმოგვიდგინოს შეკითხვა. დაუშვოთ ეს არის ტოტი და აქ არის ყვავილები, კიდევ ფრთხილს და ვაცილებ ფლიანად წავა ცილებთ ამ ყვავილებს. ესეთია მისი ფორმატი. უყველაზე კარგი დრო არის ანუ ძალიან პატარები როცა უფრო რთულია პატარა ყვავილებს როგორც კი გამოჩდება ჯობია რომ მაშინ დავყვეთ და მოაცილოთ. ძალიან აქტიური ისიც არ ჭირდება რომ უკვე იმას გავყვეთ და ყველა ავაცილოთ. რამდენიმე ძირითადი მაინც უნდა შევაცვალოთ, იმიტომ პატარა ფართულებზე თუ შესაძლებელია დიდ ბაღებში საკმაოდ დიდი და რთული სამუშაო ხდება. თუნდაც 2-3-ით რომ მოაცილოთ პირველ წელს ამ ყვავილების ამ მცენარე უკვე კარგ მდგომარეობაში იქნება. მადლობა, მადლობთ. კარგით, თუ კითხვა არ არის, მაშინ მე გავაგრძელებ ჩემ პრეზენტაციას. ბატონო ზვიად, კითხვა დავწერეთ ჩატში. გამარჯობა. ანუ ფერდობებზე რწყასთან დაკავშირებით რამე თავისებურებები ხო არა აქვს ფერდობებზე გაშენებული მოცვის რწყას? ანუ წვეთოვანი ირიგაციაზე, როდესაც აქვს საუბარი, რეალურად დიდი სხვაობა ფერდობი იქნება თუ არ იქნება, არ არის. ერთადერთი რაც არის, ყურადღება უნდა მივაქციოთ, რა ტიპის საწვეთურებია გამოყენებული. ანუ თუ ჩვენ გვაქვს სარწყავი სისტემა ნორმალურად გამართული და მასში არის ეგრეთ წოდებული კომპენსირებადი საწვეთურები, კომპენსირებადი საწვეთურები რას ნიშნავს, რომ თანაბრად წვეთავს და ახლობებს იმის დამხოვით წნევა რამდენია, თანაბრად წვეთავს და თანაბრად ნაწილდება, აქ სხვა არანაირი პრობლემა არ უნდა წარმოიქმნას. მაგრამ თუ კომპენსირებული არ არის და დიდი ჩვენ აქვს რომ ერთი 60-70% ეს კომპენსირებული ალბათ სავარაუდოდ არ იქნება. ერთადერთი რასაც მე ვუჩვენ
holme aris shevamotsmot tavshi da boloshi realurat ra raodenobis tsqali motsotav satvetulisa amisatvis shemdegi ragatsa ketsdeba autslebeli ara qola satvetukan perdobis tavshi amotsot tsvetovan irrigatsias avirob 9 litrian bankas da davdgavt kemot da boloshis davdgavt garkoul raodenobis ჩავრთავ წვეთოვან ირიგაციას დაახლოებით 9:00 საათის მერე შევამოწმებთ რამდენია წყლის მოცულობა პირველ საწვეთში და რამდენია ბოლოში მოცულობა. თუ აქ შორის დიდი სხვაობა რეალურად არ აქვს სტანდარტული სისტემა რომელსაც ვიყენებთ ის უნდა გამოვიდეს. თუ აღმოჩნდა რომ სხვაობა დიდი გვაქვს რომ თავში ცოტა წვეთავ ბოლოში მეც რაც იმით არის ახსნილი რომ რა თქმა უნდა წნევის წლება ყლისწყარო და ფემომდე უფრო მაღალი და უფრო მაგრა აწვება, უნდა დავარეგულოთ იმის და მიხედვით მორწვის აქტივობა, რომ ზედა მხარეს წყალი არ დააქვს. ანუ დაახლოებით თუ გაქვს საშუალო დღეისათვის წვის პერიოდი 45 წუთიდან საათი და 15 წუთამდე, სხვათაშორის საკმაოდ ადვილი დასასაზღვრი ახოლმე წყალი როგორც წესი ქვემოთ გამოსვლას ბედებიდან ნიშნავს, რომ მოწყვა უნდა გავაჩეროთ. თუ წყალმა ძალიან ბევრმა გამოჟონა, ნიშნავს რომ წვეთოვანი იმის ნაცვლად რომ წენით გაჟღენტოს ჩვენი ნაწილი, ამის ნაცვლად იწყებს უბრალოდ წყლის ჩარეცხვას ქვემოთ უნდა შევწიოთ. ეს არის 45 წუთიდან საათი და 15 წუთამდე უნდა უყუროთ ამ სიტუაციას და შევეცადოთ რომ ზედა ნაწილიც ნორმალურად ისევე იყოს წყლის უზრუნველყოფილი როგორც გარჩენილი ნაწილი. ქვედა მხარეს მივაქციოთ ყურადღება, რომ თუ მეტი წყალი მოდის, ან სადრენაჟო არხი გაუწდებოთ, წყალი გავიდეს, რომ იქნებს ფია შეიქმნა. სხვა შემთხვევაში, როდესაც გვაქვს კომპენსირებადი საწვეთურები, თითქმის არასოდეს მსგავსი პრობლემები არ გვხვდება ხოლმე. მადლობა. და გამარჯობა. იცით რა მაინტერესებს? აი სინოტივის საზომი ხელსაც ხო არსებობს რა რაღაც რომ აი სანამ მორწყვას დავიცხერდეთ საჭირო არ არის საჭირო ეს წინასწარ რომ ვიცოდეთ ან რამდენი არის საჭირო. კი, რა თქმა უნდა არსებობს, კი. და იქ რა მაჩვენებელი არის ნორმალური ზოგადად? აა კარგი. აა საქმე იმაშია რომ ტენიანობის განსაზღვრის სხვადასხვა აპარატები არსებობს, ანუ აქ არსებობს რაღაცა სტანდარტული, არსებობს ეგრეთ წოდებული ზედაპირული დაჭიმულობის ზომის ხელსაწყოები, არსებობს სხვადასხვა ტიპის ეგრეთ წოდებული ახალი სენსორები, რომელსაც ორკბილიან სენსორებს ეძახიან, ან კლასიკური ტენზიომეტრები, რომელსაც გარკვეული საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში იყენებდნენ ხოლმე. არსებობს ეგრეთ წოდებული ციფრული მაჩვენებლები, ანუ ციფრული მახასიათებლებით განისაზღვრება. სამწუხაროდ რაღაც ასე ვთქვათ, ერთგვაროვნება აქ არ შეინიშნება. გვაქვს ისეთი ტიპის აპარატები, რომლებიც დამყარებულია, ნუ როარ წავიდეთ თუ სიღრმეში, ტენიანობის შემცველობა, ოპტიმალური შემცველობა ნიადაგში რამდენიმე მახასიათებლით ხასიათდება. ერთ-ერთი არის ეგრეთ წოდებული ჭკრობის წერტილი, ანუ რომლის მერეც მცენარე ჭკრობას იწყებს. მეორე მაჩვენებელი არის მცენარის წყლით უზრუნველყოფის მახასიათებელი. სამწუხაროდ სხვადასხვა მაჩვენებლები, სხვადასხვა აპარატები სხვადასხვა სტილით მუშაობენ. და როგორც წესი რაღაცა ერთგვაროვანი არ არის. მაგალითად ზედაპირული დაჭიმულობის საზომებს აბსოლუტურად სხვა შკალა აქვს, ეს არის შკალა მაგალითად დამყარებული მილიბარებზე, ანუ რამდენია ტენიანობის გაცვლითი წნევა. არსებობენ როგორც აღნიშნე ჭკრობის წერტილზე დამყარებული, სადაც მისი შკალა არის 0-დან 25-მდე და სადაც შევცდილოთ რომ მაგალითად შევინარჩუნდეს 18-დან 22-მდე. მაგრამ ჩვენი რეალობა რაც გვაქვს, ეს ძირითადად კარგად მუშაობს იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ნიადაგი გვაქვს კარგად გასწორებული. პრობლემა ისაა, რომ ჩვენთან პრაქტიკულად მიწა ეგრეთ წოდებული ლაზერში არ სწორდება და რეალური პრაქტიკული პრობლემა რაც გვექნება, ტენზიომეც რო ჩავარჩობ და მაგალითად ამ ადგილზე აჩვენებს რომ ყველაფერი კარგად არის, ერთი და იგივე მოწყვის პერიოდში, სადღაც ზედა მხარეზე შედარებით უფრო ნაკლებად აჩვენებს და საკმაოდ ციფრულებს გვის ხოლმე ამ დროს.
Amitom, ყველაზე უფრო კარგია ეგრეთ წოდებული ორკბილიანი ავტომატიური სენსორი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე კარგ საშუალებას წარმოადგენს, მაგრამ შედარებით ძვირადღირებულია, რომლის დაკალიბრება ხდება მოცემული კულტურის მიხედვით, მოცვისთვის ეს არის მაგალითად 23-26-ის მაჩვენებელი და დაახლოებით ამის მიხედვით ვაკეთებთ ხოლმე მის რეგულირებას. Da, realurat, როგორც კი ეს მაჩვენებელი ჩამოდის ქვემოთ, იმისთვისვე საჭირო ხდება ხოლმე მოწვა. Თუმცა რეალური პრაქტიკული გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ეს მომენტი, ეს ზომის მომენტი პრაქტიკაში ნაკლებად მუშაობს. რატომ? იმიტომ, საკმაოდ რუტინული სამუშაოა. წარმოიდგინეთ, რომ უნდა დაიაროს ვიღაც პიროვნება და ზომოს, ერთხელ გაზომა შესაძლებელია, ორჯერ გაზომა შესაძლებელია, სამჯერ გაზომა შესაძლებელია, მეათე თუ მეორე უკვე საკმაოდ რთული ღონისძიება ხდება. ამიტომ ყველაზე უფრო ოპტიმალურია, მე როგორც აღნიშნე, ეგრეთ წოდებული ირიბი მეთოდი, რომელზეც საუბრობთ, დაახლოებით 45-დან საათი და 15 წუთამდე მოწყვის რეჟიმი. ცხელ პერიოდებში ეს არის დღე ჩავარდნით აუცილებელი საჭირო, ზოგჯერ ყოველ დღე საჭიროა. წვიმის შემდეგ თვლით, რომ მოწყვა პრაქტიკულად ჩატარებულია. სხვა პერიოდებში ეს არის მაისამდე, ეს არის მინიმუმ, კვირაში ორჯერ მაინც მოწყვა უნდა ჩატარდეს, უფრო ეფექტური გამოდის, ვიდრე ამ ტენზიომეტრებით სიარული და მოსმოა. ერთადერთი ყველაზე კარგი ვარიანტი არის, როდესაც კომპიუტერიზებული სისტემები არსებობს და გვაქვს ხოლმე ჩვენს გამოცდილება, როდესაც ეგრეთ წოდებული ამ ორკბილა დიოდზე მაჩვენებელი დაყენებული, ავტომატური ჩამთვლელია, როგორც კი ჩამოდის ტენიანობა, იმისთვის საწყავი სისტემა იწყება. მაგრამ მცირე ბაღებში, როგორც წესი, ეს გამოსადეგი არ არის. ანუ წელიწადში რამდენი თვე უნდა მოირჩოს? Რაც შეეხება მოწყვის პერიოდს, ჩვენ ახლა რასაც ვაკვირდებით ჩვენი გამოცდილებით, პერიოდი არის სავეგეტაციო პერიოდი, არის რეალურად წყლით უზრუნველყოფის პერიოდი, რომელიც რეალურად მოიცავს 1 მარტიდან 15 ოქტომბრამდე პერიოდს. თუ ოქტომბერი ძალიან ცხელია, შეიძლება 25 ოქტომბრამდე პერიოდი. თუმცა აქ იმის გამო, რომ ჩვენ ნალექები, ეს არ არის მიჩიგანის შტატის 1670 მმ მოდის, აქ ჩვენ 1200, 1400, 1800 მმ მოდის სხვადასხვა კუთხეებში სამეგრელოსი. რეალობა არის ხომ აი მაგათ ყვებოდი ზუსტად ეხლა, რომ აი აპრილის თვეში პრაქტიკულად მოწყვა არ გამკეთებია ლურჯი მოცვის ბაღებში, იმიტომ მაღალი ტენია ძალიან და შესაბამისად სენსორი აჩვენებს, რომ ტენი იმაზე მეტია, ვიდრე საჭიროა, ამიტომ არ წყავ. წყალი შემწყავ მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ სასუქი შევიტანოთ ისეთ შეზღუდული რაოდენობით ზედმეტი ჩავიტანოთ. ასეთივე პროპოზიცია გაგრძელდება მაისის 10-15-ამდე. მერე უკვე, როდესაც მოსავალი მოდის, უფრო აქტიური წყვა ხდება საჭირო, ზაფხულშიც აღნიშნე, რომ დღე ჩაგდებით, კვირაში 3-4 დღე მოწყვა მაინც ჭირდება. ანუ ოქტომბრის პერიოდში, სექტემბერში არ უნდა რა. ბატონო? ნოემბერი, იანვარი, თებერვალი, იანვარი საკმაოდ ტენიანია ხოლმე დასავლეთში, ნალექი და დეკემბერის აღარ უნდა ესე იგი. არა, ჭირდება იანვარი, მაგალითად თუ შეხედავთ ზუგდიდის იმას 120 მმ-იანი საშუალოდ 80-დან 120 მმ ნალექი მოდის და მან საჭიროება არ არის. საჭიროება საწყისა ხდება ხოლმე უფრო მარტის თვეში, ჩემი გამოცდილება, რაც არის თებერვლის მეორე ნახევრიდან მარტის რაღაც პერიოდში გვაქვს ხოლმე 60-კვირიანი გვალვის პერიოდი და ამ პერიოდში კვირაში 2-3 ჯერ მოწვა ყოველ შემთხვევაში ბენეფიტია ხოლმე თითქმის ყოველთვის. ეხლა წითელი ტორფი შევიძინე რა და ეს მიწასთან ერთად უნდა აურიო და ისე მივაყარო თუ მარტო ტორფი თუ ანუ იქ როგორ წითელი ტორფი როგორი ტორფია სიმჟავე როგორი აქვს სიმჟავე ოთხი აი შევამოწყებ რა. ანუ ტორფის თემა შემდეგნაირია. ხო. ახლა წინა სემინარზე მქონდა ბევრი ვისაუბრე ამ ნახტებთან დაკავშირებულ საკითხებზე. ანუ ტორფი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისათვის, რომ ნიადაგი გავაუმჯობესოს და ლურჯი მოცვისათვის შესაბამისი კარგი პირობები შევქმნათ განვითარებისთვის. თუმცა ტორფი უნდა იყოს ყველა ვარიანტში მჟავე. თუ მჟავე ტორფი არ არის, პრობლემები აუცილებლად შეიქმნება. სიმჟავე რამდენია? როგორც წესი ეს არის 4-7, 5-2, 5-5-ამდე შეიძლება. 6-ნახევრიანი ტორფები როგორც წესი არ არის კარგი საქმე, იმიტომ რომ პიას ზემოთ წეს და მცენარეს ქლოროზი დაემართება. ანუ ტორფი რისთვისაც შეგვაქვს, რომ მცენარისთვის უკეთესი პირობები შევქმნათ, თუ სიმჟავე ტორფისა პირიქით არ არის მჟავე, პირიქით უფრო პრობლემები შევქმნით, ვიდრე
გავაკეთებ. აქედან გამომდინარე, არასასურველი პიარშის მქონე ტორფის შეტანას ლურჯი მოცვის ნარგავობაში ჯობია თავი შევიკავო. თუ არის მჟავე, რა თქმა უნდა, იდეალურია. Bagis gashenobashi chven vtsilobt mtlianat gadauriot aramarto ats konkretuli adgili sheugnat arme tel tenashi khvieri mitsa da torfia auriot imtoro chven ra ertjetetobet chi vashenobt amas raqvia mots da ak ragatsa konkretuli qerobrivi gamoqenemas amas zalyan didi azri ara kholdam kholt im shemtkhovashi tu ai kartuli sinamdvile ro gvaqs ro itingeni ara gvaqs im shemtkhovashi shegvilian auriot torfi ვიცაში და ის დავაყარო. თუ იქნება მჟავე, ყველა ვარიანტი ბენეფიტი ექნება. ანუ მათქვა, ვინც 5 ლიტრიო დაახლოებით ერთ ძირს ეკოფნისო და ეს დაახლოებით ეგრეა, კი ბატონო, სწორი ესო. ხო, ეს. ბატონო ზვიად, დახრილ რელიეფზე არის თუ არა მიზანშეწონილი ლურჯი მოცვის ბაღის გაშენება? აა, დახრილ რელიეფს გააჩნია გრადუსი რამდენია? Ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს გამოცდილება ძალიან დახრილ ადგილებზეც მოყვები ახლა ამ საკითხთან დაკავშირებით. Ანუ რეალურად გაშენება რა თქმა უნდა შესაძლებელია. Თავარი საკითხი რაც პრობლემა იქნება ძალიან დახრილ ფერდობებთან მიმართებაში, ეს გრადუსი დახრილობაზეა. როგორც წესი 30 გრადუსის ზემოთ დახრილობა მაინც და მაინც კაი არ არის ხო? მაგრამ გეტყვით რა პრობლემები იქნება რეალურად. წმინდა აგრონომიულად გინდა დახრილი იყოს და გინდა სწორი იყოს. თუ აქვს ჩვენ ნორმალურ სიტუაციაში შევქმნით კვების, წყლის და სუბსტრატის პასაჟის პრობლემა არ არის. მაგრამ პრობლემა დგება ორ მიმართულებით. პირველი ტრაქტორის მოძრაობა, ანუ ხელით სამუშაოება საკმაოდ რთულია. ტრაქტორი მოძრაობს, აქვს თუ არა რესურსი ავიდეს და მოტრიალდეს და ჩამოვიდეს. თუ ამისი რესურსი არ არის, ჩათვალეთ რომ ჩვენ არ უნდა ასე ვთქვათ, იქ პრობლემები გვექნება ყველა ვარიანტში. იმიტომ ტრაქტორი თუ ვერ ადის და თუ ვერ ჩამოდის, ჩამოსრიალდება, პრობლემას ქმნის. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, რაც დაკავშირებულია დახრილ ფერდობებთან, ეს არის ეროზიის პროცესი. ანუ კერო შემაღლებული კვალი გავაკეთეთ, რეალურად ნიადაგი დავამუშავეთ, დახრილი ფერდობების პრობლემა რა არის? ძირითადად ეროზია. რიგები ძირითადად ვერ ვალაგებთ სამწუხაროდ ასეთი ფორმატით, არ დიგარმო, მაგრამ თხილისთვის კიდევ შეიძლება, მაგრამ მოცვისთვის ვერ ვაკეთებთ ხოლმე, იმიტომ რომ ტრაქტორი შეიძლება ტექნიკა გადმოგვიواردეს. არის ზემო დამქემოდან და ამიტომ აქტიური ხდება ხოლმე ეგრეთ წოდებული ეროზიული პროცესები. ანუ ელემენტარულად წყალი და წვიმა რომ მოდის, წამოვა და მიდის და ამთლიანად ქვემოთ ჩააქვს ხოლმე ეს ყველაფერი. რაც საკმაოდ დიდი პრობლემებია, რომ ჩაიტანს ამ მიწას, პლუს გამოაცლის თქვენ მას მუჩაც ძირს და ამიტომ მაინც და მაინც არ მოწოს. მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ასეთი შემთხვევებიც, მე რასაც მიმართავ ხოლმე ასეთ ადგილზე, აძლევ ხოლმე საშუალებას, რომ რიქტაშორისები არ დამუშავდეს, ბალახი წამოვიდეს, კი ვისაუბრებ, ბალახი სხვა შემთხვევაში პატარაზევი გავთვიბოთ, თქო, აქ პირიქით ვთქვით, რომ ერთი პიროეთლის გამონობაში ბალახს მითეთ საშუალება, რომ კარგად გამითარდეს, რომ დაამაგროს ეს ნიადაგი, თუ სხვა შემთხვევაში ჩარიცხვის ნომერ პირველი კანდიდატია. ამიტომ ძალიან დიდ მახვილ კუთხეებზე არ მომწოს იდეა, რომ დაიყოს, მაგრამ რეალობა ის არის, რომ მაინც ვგავთ. რახან ვგავთ? აღნიშნე რომ ნიადაგის დამუშავების ოპერაციები შეზღუდულად ფრეზის გატარება თითქმის არ შეიძლება, ხოლმე მუჩერი და ისიც ეგრეთ წოდებული მაღალი კორდის შენარჩუნებით, რომ ბალახმა დაიკავოს ის მიწა. გამოცდილება რაც მაქვს 1-2 წლის მერე, თუ ბალახი კარგად შენარჩუნებულია, იკავებს ხოთეშურით და ჩერდება საკმაოდ კარგად. მადლობა ბატონო ზვიად. მადლობთ. კარგით. მაშინ მე გავაგზავნე პრეზენტაციას, თუ მეტი კითხვები არ, ერთი წამით შევალ ჩატში და ვნახავ აბა კითხვებს, რომ გავცე პასუხი. ჩატში როგორს. წავიკითხავ ამ კითხვებს. ხო, აკი, ნუ ჩატის კითხვებია და შევეკითხები, გავცე ამ კითხვებს პასუხს. ნუ ფერდობებზე წვის თავისებურებებზე გავეცი მე უკვე პასუხი.
კითხვა ზამთარში დარგული ზაფხულში გავსვლათ თუ გვიან შემოდგომაზე ზოგამთი თუ ან უბრალოდ დიდი თოთია როგორ ჯობია გავსვლათ. კარგი. ზამთარში დავრგეთ თუ გაზაფხულზე დავრგეთ სხვაობა არ არის. დარგვის პერიოდი ერთია, ეგეთ წოდებული მოსვენების პერიოდი. ნერგი თუ ახალი დარგული ენერგია და ფესტა სისტემა იყო კონტეინერიზებული ფესტა სისტემა ჰქონდა, როგორც წესი ამას ავსხლავ. თუ ენერგი ძალიან მაღალია, გაზდილი 10-50-60 სანტიმეტრს, იმ შემთხვევაში ვცდილობთ რომ დააყოთ 40 სანტიმეტრამდე დავამოკლოთ, რომ ეს ტოტი ზემოთ არ წავიდეს და მეორე კარმა არ აკონტროლოს. დანარჩენი დარგვის შემდეგ გასვლის პროცესი დაიწყება, რომ დავორჩებით ამ სეზონს, მე შემიძლია რომ ჩავატაროთ მაგალითად ვიან შემოდგომაზე ან ადრე გაზაფხულზე შეგვიძლია ჩავატაროთ გასვლა. თუ ნერგს მოაქვს ბევრი ამონაყარი ქვემოდან, მაშინ შეიძლება ზაფხულში შევიდე და ზედმეტი ამონაყრები ამოვაცალო, რასაც ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ აი სტარტერული ვარიანტი ანუ პირველად როცა გავაშენებ, მე მგონი შევიკავებდი. გირჩევდით რომ ნერგს მიეცი საშუალება, განვითარდეს თუ ძალიან მაღალი იყო დაამოკლეთ 40 სანტიმეტრამდე, მიეცი საკვები ელემენტები, მიეცი წყალი რაც თავარია და შეუქმნით ცეცპირობა, ჭარბ წყალში არ ამოსწეს, რომ პრობლემა არ შექმნას და მე წვლილი დასრულდება, მე გავაკეთე მისი გასვლა. კიდევ კითხვა არის ასეთი, მიწის ანალიზების გაკეთებისას მოგწეს რეკომენდაციები მიწის მიხედვით, როგორ შეიძლება მონაცემების გამოყენება და თუ შეიძლება რამე რეკომენდაციო მივიღოთ თქვენგან კონკრეტულ რეკომენდაციებზე. იცით როგორ არის, მე ხარ მოვჩები პრეზენტაციას, მიწის ანალიზი ან მაჩვენეთ ან გადმომიგზავნეთ და ან წამიკითხეთ და შევეცდები რომ დაგეხმაროთ ამ კუთხით. კარგი, კითხვა არის ასეთი, 9 ჰექტარზე ლეგასი 870, დიუკი 315, ჩემლეი 315, როგორი კომბინაცია? რა ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი კომბინაციაა, და ჩენდლერი თავისი მინუსების მიუხედავად საკმაოდ კარგი ჯიშია, დიუკიც ისა და ფიქრობ, რომ კარგი არ არის, ცუდი ბაღი არ უნდა გამოდეს. ბიომიმართულების შემთხვევაში რამდენად ეფექტურია დაავადებებთან და მავნებებთან ბრძოლა, ასევე გამოკვლევა, როგორ შეიძლება ბიომიმართულებაზე გადასვლა. კარგი. ბიომიმართულებას რაც შეეხება, ხშირად ვცდილობ ხოლმე ახს ნახავს დავიწყებ იგივეს. ზოგადად ბიომიმართულება არის კლასიკური აგრონომიის უფრო რთული ფორმა, რასაც როგორც წესი ადამიანებს უჭირთ ხოლმე ამისი გარკვევა. ანუ რეალურად ბიოწარმოება არის უფრო მაღალი პილოტაჟი, ვიდრე ჩვეულებრივი კონვენციური წარმოება. რატომ? იმის გამო, რომ კონვენციურ ფორმატში ადამიანი უფრო მოქნილია, მაგალითად გამოჩნდა რაღაცა დაავადება, შეიძლება რაღაცა წარმოება ჩაატარო, გამოჩნდა რაღაცა დეფიციტი, შეგვიძლია რაღაცა კონკრეტული სასუქი შევიტანო და ამით მოხსნათ პრობლემები, რაც პირველ და მეორე შემთხვევაში, ბიო შემთხვევაში აბსოლუტურად რთული თემაა. აქედან გამომდინარე, მე მაგალითად დამწყებ მებაღეებს არ ურჩევ ხოლმე მის ამ ფორმატით გაყოლას. უფრო რეალურად კარგია ხოლმე რომ დავიწყოთ კონვენციური და მერე გადავიდეთ სხვა მიმართულებაზე. თუ მაინც და მაინც ბიოზე გვაქვს საუბარი, მე შემიძლიათ რეკომენდაციები გაგიწიოთ. როგორც წესი სასუქების ფაზაში ვერცერთ სასუქს ვერ ვიყენებ. ერთადერთი სასუქები, რაც შეიძლება გამოვიყენოთ, ეს არის ორგანული მიმართულების სასუქები, რომელიც წყალში ხსნადია და საკმაოდ ძვირია. შესაძლებელია გამოყენებული იყოს ფუმინისა და ფულვინის მჟავეები, რომლებიც ზო სანახავია წინასწარ, როგორია სინთეტურია თუ არასინთეტური, იმიტომ ზოგ შემთხვევაში ბიოწარმოებაში არ არის ზოგიერთი ტიპის ფუმინისა და ფულვინის მჟავეები დაშვებული. თუ დაშვებულია, სეზონის განმავლობაში დაახლოებით 100-150 ლიტრი მინიმუმ მაინც არის ხოლმე შესატარი და განოკერება უზრუნველყოფს. ეს რაც შეეხება განოკერებას. რაც შეეხება მავნებლებს და დაავადებას, აქ რეალურად ძირითადად მივდივართ იმ პრეპარატებით, რომლებიც დაშვებულია მავნებლების კუთხით, მხოლოდ ამ მხოლოდ ბიოპრეპარატებით, როგორიც არის ბიის ბაცილუს ტურინგენსის საფუძველზე დამზადებული პრეპარატები, ან კიდევ მსგავსი ტიპის ბიოპრეპარატები, რომთა ეფექტურობა სამწუხაროდ დაბალია ხოლმე და ნათი გამოყენების სიხშირე გაცილებით უფრო ინტენსიური ხდება, ანუ სტანდარტულ
Cano tablo bășit cu ceva tormenti, ati tormenti, tot cum triani intervale bisceme, acțiun gada duvat cu tishu triani intervale biscemeze. Răcește ba pungici deps agzita, tu credem tu mai ești prospilen dis preparate, psomi zocșe poașe pectorii, zocșe poașe arăse pectorii. Da, realitatea că s-a trecut să acum ce zvudulie să gătolosi. Cine de orice detalii a trebuit mătule baza mi-a dat cuva. S-a întrucât baza țară se bub să gătolosi. Anulă gătiratul ai mândi este preparat. Cam o vreun tu mi-o altă realitate fizicură tare. Ne mamă tot ce da cu ceaflar tuli tău tulia. Te-am trebuit să arăsul de sarul ce folme visat bagia de cășine buli. Da, bucă mucatul gimnoțuiți, am istau să bureve biți, am dat probleme mișeile, ba, cam uitrios, am cultura, am și trăva și transformații, în momentul ce am tu ahalbax ca să ne-am, și am și trăva și ucioco, mi dam să vreau să văd să se iau ucioco, nu am. Cali, tu mă găsi arme, bitu, mi-a dat ce m-a hlobel, mă găsi ea, s-a muzdat, i-a dat, nu dat centimetri, dar și-o rebit dar goa. Argo cu partii mulți din gamul din aerogol, cu ce dată o să amuz da 10 cm, tu o el meori anul, o să amuz cum a zis, da, m-a trebuit foarte obzit, da, argo. Me magali dat, magi s-a mogre baz da, metra ormuți da și orba, dar ne din gonia, ci și aruci în melia, me dată o să amuz da 10 cm, da, ca o așa. Aghidiu la ghidhualis, moți dar goar, o dizjobia, gaza puze, da, tu și mod gomaze. Gaza puze, tu și mod gomaze, realul de disfobare, trebuie problema și mod gomaze, sezonul de acolo, va teba, tunța, armonț, o situație, și uaza puci da ugot, arauce picroprom, iunisan de tu dai ugot, preocete si gneba, atmo, sați ca o sistemă, gamo, o să poată. Gamartuli am tu asa zresit, da, normal la taris, mie magari tot posire bați gaua, de trebuie dar dau tie clar. Tu guian de la sarcavi sistema, da sarcavi sistema, arari gamartuli, am și întrova și ar gau riscau de dalian guian, dar gau ce obie, așa mult cum da dau itam de vidre, ehla, în teoră, ehla, dau gau, da sarcavi sistema, gamartuli are fost probleme, nu-i serios, bă, ce e, în teoră. Adre darguli, adaptații perioadei gaulili au, da, ehla, gau, da, ești greu, au, frodi, distresi au, da, nu-i probleme, nu-i serios, bă, ești. Შემდეგი კითხვა არის ნიმისზეთ თუ გამიგენეთ მავნებლების წინააღმდეგ, ანუ ბიოწარმოებაში კარგანის გამავლობაში ნიმოილი იყო ერთ-ერთი კარგი საშუალება, ფაქტობრივად ფაროსანას საწინააღმდეგოდ საკმაოდ კარგი შედეგი აქვს. რა თქმა უნდა, ესეთი შედეგი არ არის როგორც კლასიკური ინსექტიციდისა, მაგრამ ნიმისზეთი იყო ბიოწარმოების ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პრეპარატი. Ubraut, ar vici gada azustet, mi ar gama mihenebia, vici rosak mod cargia de standardia, magram, merogoc maxos, oriatas, schramedicul din ratum, vați nimi zeti, amoigo, bio me urme obebis, tavarna organizația, bipuama, si itanda. Kada se azustebeli, aritu arekideu, am mașica mihenebulanu. Sistemul certificate mi-e o torgianică, mi-e goni, nimi zeti, are și zvuduri, am pasat de aici, de asta de pe bel. Sugrat, m-am neblebze, snobiliar, o coela, scoa, insecticizit, am ce dar avut nimi zeti, o la zeu, cu cachi, să și o aleba, e boda, cam o inimă. Dar gispiroze, s-a tirat oare, s-a scăpit mito de ba, robot să si, sistemul, rodesat, mițis mobza de ba, teba, mi recomandarea sa adleu formero. Mașii complexuri sa suki NPK, magali tat formulația atiu, Amitom, pirul cels, dar vișem, maxim negativ principiu, da, hoi, te-ai uzdat, ati, uzdat, cum mai intri, armi, ce-ți-a sukebi, mere, ce-o lebru, ce-i de om, azi, ganu, iereba, ce-o ani s-a sukebi, s-a ce-o lebru, ce-i se cineva. Au niște nezitate, au zot, o ani s-a sukebi, tu complexul s-a sukebi, eba, au ținut, da, ce-i de om, masrom, scenare, pirul cels, argida, onieri, zda,
შემდეგი კითხვა, ფუტკრები არიან ბახში და ამიტომ მაინტერესებდა როგორც Facebook-ის ლინკია და მე მგონი მე ვერ გავხსნი მოცა მოცა. ფუტკრებთან ინსექტიციდები და ფუტკრების თემა საკმაოდ ჩახლართულია და ერთადაც ვთქვით ხომ ამ პერიოდში რომ ისეთი საკმაოდ საშიში ინსექტიციდები რომლებიც ანადგურებენ ფუტკრებს როგორც არის ნეონიკოტინოიდები მაგალითად კონფიდორი და აქტარა არ გამოიყენოთ ხომ ამ პერიოდში და მეტნაკლებად შევამციროთ ხოლმე სხვა ინსექტიციდების აქტივობა ანუ ამ პერიოდში ძირითადი ყვავილობის პერიოდი რომელიც არის დაახლოებით 25 მარტიდან 15 აპრილამდე ვცდილობთ ხოლმე რომ უფრო ფუნგიციდებით შევიდეთ ვიდრე ინსექტიციდებით როგორც ეს ფუნგიციდების არ აქვს ცუდი მოქმედება ხოლმე ფუტკარზე ინსექტიციდები კი შეფხო სერიოზულად აზიანებს კარგი ეს იყო რაც კითხვები წავიკითხე კი გისმენთ აი კი ეს იყო PH 3-4 რა იმ სტორფის ლინკი იყო. PH-ში, PH-ში 3-4 ძალიან კარგი და შეგიძლიათ შეურიოთ ფენიერი ტორფი გქონია. კარგი, მადლობა. კარგი, მაშინ მოდით მე დავასრულებ პრეზენტაციას, მალე დავასრულებ, იმიტომ რომ მე მგონი გავიდა უკვე 2 საათი და მის რაღაც ბევრი გესაუბრე თქვენ. ну школа სხვა ტიპის მავნებლები აზიანებს რეალურად ლურჯმოს პერიოდის თვა მინდა თქვა ანუ ჩვენ რეალობაზე რაც გვაქვს მოცვის მიმართულებით საბედნიეროდ ვერ ვიტყვი რომ დღეისათვის რაღაცა ძალიან მარტო დაწურულები სხვა ტიპის პათოგენებით რაც რეალურად კარგი ამბავი მგონია მაგრამ ეს არნიშნავს რომ რაღაცა მოდუნების საშუალება გვაქვს. ვფიქრობ რომ იმის გამო რომ პლანტაციების რაოდენობა მნიშვნელოვნად მოიტმატა უკანას ქვეყანებში ეს შემოტევა გაცილებით უფრო გაძლიერდება რაც მაგალითად გვაქვს შემთხვევები ისეთ ცოტა ძველ პლანტაციებში წარმოიშვა სხვადასხვა ტიპის პრობლემები ძირითადად ეს არის სუფარიანებთან დაკავშირებული წარმოიშვა პრობლემები დაავადებებთან მიმართებაში მაგრამ ნუ შემიძლია ვთქვა რომ შედარებით უფრო კარგი მდგომარეობა აქვს რომ შევადაროთ მაგალითად ვაშლის სცენართან დაცვა და ლურჯი მოცვის სცენართან დაცვა სერიოზული სხვაობა აქვს ნუ რა დაავადებებზე მავნებლებთან დაკავშირებით გეტყვით რომ სხვადასხვა ტიპის მავნებლები დამჭდა ლურჯი მოცვზე ძირითადად ეს არის რასაც ჩვენ ხედავთ ბუგრები რომელსაც ამიგვა წარმოჩინე რომ ძირითადად ვიყენებთ ნეონიკოტინოიდების ჯგუფს და ნუ ვცდილობთ ყვავილობის პერიოდს ავაცილოთ და ყვავილობა სრულდება მე შევდივართ ამ პრეპარატებს ასევე პრობლემების ზოგ შემთხვევაში ქმნის ხოლმე ტკიპები რომელიც უფრო ზაფხულში ჩემს ხოლმე თავს და ტკიპების საწინააღმდეგო ჩვენ სხვადასხვა ტიპის აკალიციდების გამოყენებას ვურჩევთ ხოლმე, ну ისეთი აკალიციდები როგორც არის მაგალითად მასაი, ვერტიმეკი, ნეორონი და ასე შემდეგ, საკმაოდ კარგი შედეგები შეიძლება მიიღოთ. და საკმაოდ მარტივად ექვემდებარებიან პრობლემას. გარდა ამისა, ლურჯი მოცვის ნარგავობაში ჩდება სხვადასხვა ტიპის მავნებლები ძირითადად ეს არის ნაყოფჭამიები, ასევე ხვატარები, რომლებიც ზოგ შემთხვევაში არ არის მაპროფილებელი პათოგენები, ანუ ლურჯმოცვზე ორიენტირებული მონოფაგები არ არის, მაგრამ იო სხვა რაღაცაზე სხვა რამით იკვებებიან და უცბად გადმოდიან ხოლმე ლურჯმოცვზე. პერიოდესი თვა მინდა თქვა თვითონ ფაროსანასთან დაკავშირებით. სხვათა შორის ფაროსანა ძირითადი გავრცელ იმის გამო რომ ფაროსანას მეორე მესამე თაობა გარკვეულწილად აცდება ხოლმე ლურჯი მოცვის კრეფის პერიოდს რომელიც არის ძირითადად ივნისის ივნისი შედარებით უფრო ნაკლებ პრობლემებს ვაწყდებით ჯერჯერობით
თუმცა შეიძლება ეს იმდაცა იქნება რომ მანამდე ვაკეთებთ შესაბამის ფარაოს შესრულებებს სხვა სხვა ტიპის ინსექტიციდებით რომ თავიდან ავიცილოთ ფაროსნების შემოტევა. აა რეალურად კიდევ ერთი დეტალი რაც ფაროსანასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, ვაკუნდა შემთხვევები რომ ფაროსანა შემოესია პლანტაციას აგვისტოში, აგვისტო-სექტემბერში, როცა მოსავალი არ იყო, ნუ პირდაპირი დანაკარგი რა თქმა უნდა არ ქონია, მადლობა ღმერთს, იმიტომ რომ მოსავალი მოკრეფილი იყო, მაგრამ საკმაოდ სერიოზულად წუწნიან ერთწლიან ნაზარდებსაც და აქედან გამომდინარე თუ გამოჩდება ფაროსანა ამ პერიოდში, როგორც ესე წარმოებას ვატარებთ ხოლმე. ჯერჯერობით კლასიკური პირეტროიდებით, როგორც აი ტასტარი, ზონდერი, კარატე საკმაოდ კარგად მოჩილება, კონტროლს მერე რა იქნება, ჯერჯერობით არ ვიცი, თუმცა თუ შევხედავ დინამიკას ფაროსანის განვითარებისა, წელს მაგალითად გაცილებით უკეთეს წელს ველოდები, ვიდრე გასულ წელს, იმის გამო რომ ვატყობთ, რომ პოპულაცია ნელა-ნელა მცირდება და იმედი მაქვს, რომ მეტნაკლებად კონტროლის ქვეშ იქნება. რა თქმა უნდა, არ მაქვს ილუზია, რომ ეს მავნებელი მთლიანად გაქრეს, სამწუხაროდ მოგიწევა მავნებელთან რაღაცა პერიოდი შეგუება და ცხოვრება, მაგრამ კონტროლის ზონიზებები ჯერჯერობით იძლევა იმ საშუალებას, რომ მისი გაკონტროლება მოხდეს. Ну, აღნიშნე კიდევ ფარიანას თუ ფარიანების თემა, ეგეთოდებული იაპონური ფარიანის თემა, რომელიც საკმაოდ უფრო ძველ ნარგავებში გამოჩნდა და მის საწინააღმდეგოდ ვატარებთ ხოლმე შესრულებას ერთ-ერთი ინსექტიციდის, მაგალითად ფოსფორორგანული ინსექტიციდის პლუს ზეთოვანი ემულსიის გამოყენებით, საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს ხოლმე. დაავადებებზე მინდა უფრო გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ უფრო პრობლემები ჩვენ შემთხვევაში უფრო დაავადებებზე გვაქვს. Ну, а ხდება ფომოფსისი, ფესვის ფიტოპტორა კონკრეტული ჯიშების მიმართებაში, ზოგიერთ ჯიშს აქვს მიდრეკილება და პრობლემას გვიქმნის ხოლმე. Да, ну, რა თქმა უნდა, ბოტრიცისი, რომელიც ესე ვთქვათ, ყველაზე უფრო პრობლემურ პოზიციას წარმოადგენს, ну, ეს რაც მოყოლილი აქვს ფომოფსისის მაგალითი, როცა ხმება რა თქო თლიანად. ასეთივე მაგალითი აქვს ხოლმე ფესვის ფიტოპტორასაც, რომელიც ჭარბწყლიან ადგილებზე ვითარდება. ხშირ შემთხვევაში, როდესაც შემთხვევები აქვს ხოლმე პლანტაციაში, როდესაც შევდივართ, დასუსტებული მცენარეები და გაყვითლებული მცენარეები სწორედ იმ ადგილებზე, სადაც ჩავარდნილი ადგილებია, სადაც სავარაუდოდ უფრო მეტი წყალი ჩერდება, ამიტომ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოთ ამ ფაქტორებს, რომლებიც იწვევენ ამის განვითარებას, თუმცა რა თქმა უნდა, მისი ასე ვთქვათ, კონტროლიც აუცილებელია და შესაბამისი წარმოებებს ვიყენებთ ხოლმე. როგორც წესი, ეს არის ჯგუფი პრეპარატებისა, რომელიც მიეკუთვნება ბოტრიციდების ჯგუფს, ეს არის პრეპარატები სიგნუბი, ტელდორი, სუიჩი, დოზირება 100 გრამი 100 ლიტრზე, ლუნა სენსეიშენი, რომელიც საკმაოდ კარგად აკონტროლებს ამ ყველაფერს. Ну, საქართველოსი ჩვენ კიდევ ერთი დაავადება გვაქვს, ეს არის ფოთლის ჟანგა, რომელიც ფოთლის აქტიურად ვითარდება და ეგროტოდებული ტოტების ლაქიანობა, ეს გამურული ვიწრო, რომელიც აქვს ხოლმე, ანუ ეს იგივე დაავადება, რომელიც ვითარდება ვაშლებზე, მსხლებზე, რომ გინახიათ რაღაცა მური ვიწრო უჩდება და მის აკონტროლოდ ვიყენებთ ხოლმე როგორც წესი ტრიაზოლების ჯგუფის პრეპარატებს, როგორც არის მაგალითად სკორი, ტასპა, როგორც არის ლუნა სენსეიშენი, საკმაოდ კარგი შედეგები აქვს, ამიტომ ამათი როტაციასაც გარკვეული საჭიროება ხდება ხოლმე დაახლოებით სეზონის განმავლობაში 3-4 მაინც გამოვიდა. Ну, ალტერნარიოზი, რომელიც პრობლემა შეიქმნა კონკრეტული ჯიშების მიმართებაში, ზოგჯი აქვს ხოლმე ეს პრობლემა და აქედან გამომდინარე წარმოებებს ვაკეთებთ ხოლმე მიმდევრობით, რომ ეს პრობლემა რეალურად თავი არიჩინო ხოლმე. Ну, слайдზე მე მოყვანილი მაქვს შედარებით რთული ფორმატები, ამიტომ რომ გათვალისწინებულია ბევრ პათოგენთან ბრძოლა, მაგრამ გეტყვით, რომ დღეისათვის დაახლოებით 9-დან 10 წამლობამდე ვაკეთებთ იმისათვის, რომ ყველა ეს მავნებელი და დაავადება მეტნაკლებად კონტროლშიის ქვეშ ყავდეს. Ну, რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვა ტიპის ვირუსული დაავადებები, თუმცა
რაც ჩვენ გამოცდილება გვაქვს, როგორც ჩანს იმის გამო, რომ ენერგიები, რომლებიც შემოდის, ძირითადად არის ინვიტრო მეთოდით გამრავლებული, მათი ალბათობები ნაკლებია ხოლმე, თუმცა მე მქონია ერთი ორი ერთი შემთხვევა, უფრო ზუსტად, სადაც ჩვენ ვირუსების პრობლემა ჰქონდა და თუმცა ამას უფრო ფრაგმენტული ხასიათი ჰქონდა. Ну, სამწუხაროდ ვირუსებთან რაღაც ბრძოლის მეთოდი არ არსებობს, ძირითადად ტოვებთ ხოლმე ნარგავობაში, აღუჩევ ხოლმე დატოვებას, ამოვიდეს ნარგავობა, იმიტომ რომ მისი გამრავლება სხვის საშუალებით საკმაოდ ადვილია, ამერ დროს გასხლავ, მე გადადის უფრო ადვილად და ჯობია რომ ასეთი დავირუსებული თუ შეხვდა რომ მას ჰქონდა მსგავსი სიმპტომატიკა ამოიღოთ და მოვაცილოთ. Ну, კრებასთან დაკავშირებით მინდა ორიოდე სიტყვა თქვა. დღეისათვის ხელით ვაკეთებ რა თქმა უნდა კრებას. Საინტერესოა რომ უპირატესია რომ კრეფა განხორციელდეს დღის პირველ ნახევარში, როდესაც ნაყოფი შედარებით უფრო ტემპერატურა დაბალია, ძალიან თბილი ნაყოფის მოკრეფა არ არის ხოლმე სასურველი. არსებობს რა თქმა უნდა მანქანით კრეფის მიდგომებიც, მაგრამ ეს მანქანით კრეფის მიდგომები უფრო არის ორიენტირებული, გადამუშავებული, გადამუშავებული პროდუქციის მისაღებად, ანუ უფრო გასაყიდად, ანუ სხვა დანიშნულებით, ვიდრე ნედლად მოხმარებისთვის. Da, realat motxona upro didi ari nedel produktze vitre magalitat gadamushovebul produktze. Nu ak slide-ze maks. Beori santoso mushaoba midis sam sakrep kombainebtan dakavshirebit da skotoshovis bolokhanebshi didi bagebis gamshenebleb tsinasar kitkhuloben kholme ro tu ikneba shezadlebloba gamoqenebuli ikos kombaini. Nu ra sheidleba itka sakrep mankanaze. Jobia magalitat tu sakrep mankanazea gatsvlili. Plantația, dar și oribă, marta din cațara țării metri, un aico simitor, ca să-mi fie și ucir, să mă mânte, ca și mici asula, da, asta e zalian, mici dat sac, mă întreagă, tu nu ai cu da, s-o rebuli, s-o așa, poți să-mi stic am pentru bani, ce dar e bucă, n-a călăbi, alba trupa, are să nu acum am scoate, s-o slide. Cali, ta e sigur, ați mi-l dat, am întreagă, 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 დამოწერებით ახლა ნახავთ კითხვები იქნება შევეცდები რომ გავცეთ ას რატომ ზიად დიახ მე ვაზივარ ბაჭკორია გამარჯობა გამარჯობა ხო ბრძანდებით კარგად კარგად თქვენ ხოთ კარგად რევაც შევა რატომ ზიად ეს სარწყავი თემაზე მინდა ასეთი შეკითხვას თავით აი საწვეთურების დაშორება არის 70 სანტიმეტრი საწვეთურები დაშორებული ერთმანეთს 50 40 25 30 აი ამაზე რო ვილაპარაკოთ რომელს უფრო ურჩევდით თქვენ მე მაგალითად მერჩენია რაც უფრო ახლოს არის საწვეთური აი თუნდაც 20-იანი 20 სანტიმეტრის დაშორებით რომ ერთ ძირს სამი საწვეთურიდან ეწოდება წყარი თქვენ რა სიტყვა ანუ ისეთი თემა ხოლმე ამ სარწყავთან დაკავშირებით სხვა შორის საინტერესო და სხვა სხვა მოსაზრებები არსებობს ამ მიმართულებით. მე ერთ ეხლა ზოგადად ტენდენციას ვიტყვი ამ მიმართულებით როგორია. ანუ ამოცანა არის რომ ერთ გძივ მეტრზე, ვთქვათ დაახლოებით ჩავს ხოლმე მან დაახლოებით აი ამ მანძილზე მივაწოდოთ კონკრეტული რაოდენობის წყალი. გაჟღენთვის ალბათობა არის სხვადასხვანაირი ტიპის ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, რაც უფრო ახლო იქნება, უფრო თანაბრად იჟღინდება, მაგრამ მთავარი პრინციპი აქ არის შემდეგი, რომ ერთ გძივ მეტრზე საშუალოდ უნდა მოდიოდეს 4 ლიტრი წყალი. ანუ საწვეთურების განლაგებასთან ერთად მნიშვნელოვანია რამდენ ლიტრს წვეთავს თითოეული მათგანი. მაგალითად, თუ სიკ რო ვთქვა, მე თუ ჩემთან თუ იქნება შეკითხვა და ასარჩევი მე მაგალითად უფრო მიჩენია 40 სანტიმეტრიანი 50 სანტიმეტრიანი ვიდრე 70 სანტიმეტრი უცხელად რო თქვა. თუმცა არის ერთი თუმცა საქმე იმაშია რომ ჩვენ რო ვიყვეთ მაგალითად 600-800 მმ-იან ნალექიან ზონაში რაც თითქმის ყველა მოცვის წარმოების ზონაშია ამ შემთხვევაში ალბათ იცით და ალბათ გაგიგიათ კიდევაც თუ არ გაგიგიათ ჩვენ ბევრი იტყვიან არსებობს ახლა ახალი მიდგომა რომ ორცალ საწვეთურს ალაგები ისათვის რომ უფრო მეტი წერტილი არსებობდეს მოსარწყავად რომ სცენარი უფრო კარგად ვითარდებოდა
ეს ყველაზე საუკეთესო ვარიანტია ორზოლიანი. თუმცა, ახლა არის ერთი თუმცა. ეს იმ შემთხვევაში, როცა ნალექების ნაკლებობას განვიხილავთ. ჩვენ პირობებში ძალიან ბევრი თვის განმავლობაში პრაქტიკულად მოწყვას ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ წვიმა იმდენი რომ წვიმით დაახლოებით, ახლა გეთვით ერთი თვის განმავლობაში, ბოლო ერთი თვის განმავლობაში ჩვენ პრაქტიკულად მოწყვას ვერ ვაკეთებ. რატომ? იმიტომ რომ წვიმების რაოდენობა, ანუ ერთი თვის განმავლობაში მიწა მთლიანად გაჟღერთილია წყლით და პრაქტიკულად აი ეს ბენეფიტები რაც ეგ არსებობს ხოლმე შედარებით უფრო შემცირებულია. ამიტომ როდესაც ასარჩევად არის ხოლმე 20 სანტიმეტრიანი, მე როგორც წესი არც მინახია, იმიტომ რომ 20 სანტიმეტრიანი რომლებიც არის როგორც წესი უფრო უყარის ხოლმე ეს პლასტიკატია ხოლმე, დაბალ პლასტიკატია, იმიტომ არავინ არ უშვებს ამ იმას. ამიტომ 30-40 სანტიმეტრიანი ფიქრობ ნორმალურია და უფრო კარგი მისაღებია. თუმცა გეტყვით რომ პირველ ბაღში, რომელიც მე გავაშენე ნარუჯაში, მქონდა 1 მეტრიანი საწვეთურები და დღეისათვის ახლა ის ბაღი არის დაახლოებით 15 წლის. რა ვიცი, მგონი 2 მეტრა ნახევრებია ისინი გაზდილი და ვერ იტყვით იმაზე, რომ რაღაცა მოწყვის პრობლემები ჰქონდა. ეს ერთი. ახლა მეორე 2 მილიან საკითხზე, ერთ-ერთ ბაღში მე სპეციალურად დალაგებული მაქვს ერთ სექტორში 2 მილიანი 2 მილი და მეორეში მაქვს 1 მილი. დავალაგეთ ჩვენ ეს შარშან. წლის ბოლოს მე სპეციალურად მცენარეები ჩავინიშნე და ვათვალიერებდი და რა თქმა უნდა არ გამიცხრია, მაგრამ რაღაცა დიდი სხვაობა არ დამინახია. აი ერთი წლის მერე წლის ბოლოს კიდევ შევამოწმოთ, რამდენად დიდი ბენეფიტი იქნება 2 მილს და თუ დავწმინდით, რომ 2 მილიონში უკეთესი სიტუაცია იქნება, მე შემიძლია რომ გირჩიოთ, რომ 2 მილიონზე გადავიდეთ. კითხვები მაქვს, თუ თქვენ არ აქვს, მე კითხვებს წავიკითხავ და გავაგრძელებ. ვიკითხავ შემდეგ კითხვა. ბიოპრეპარატებიდან ნემატოდის ბაზაზე შექმნილი პრეპარატებიც კარგად მუშაობს სხვირგრძელებზე, მინაფრთიანებზე, ხვატარებზე. მე სიმართლე გითხრა, არ გამიგია, ნემატოდები როგორც წესი ყველა მავნებელი ახონია, შეიძლება სხვა რაღაცაზეა საუბარი, ნემატოდაზე შექმნილები არ არის. ძირითადად არის ბიოპრეპარატების მიმართულება დღეისათვის რა გვაქვს. ეს არის ძირითადად ვაცილუს ტურინგენისის ბაზაზე, ეს არის ბაქტერია, რომლის საფუძველზე არის დამზადებული წამლები, ანუ ინსექტიციდები. მეორე ეს არის ბოვერია ბასიანა, ეს კიდევ მეორე მიმართულება, რომლის საფუძველზეც არის დამზადებული. არის რაც შეეხება ინსექტიციდების ჯგუფებს, რომლებიც საკმაოდ კარგად მუშაობენ სხვადასხვა ტიპის მავნებლებზე, მაგრამ მათი აქტივობის პრობლემა ისაა, რომ ძალიან მოკლევადიანია. ამათ ჭირდება ძალიან სიუშიდი გამოყენება. ნუ რა თქმა უნდა, ცალსახად არ შემიძლია ამაზე თქვა ყველაფერი, მაგრამ დაახლოებით სამწუხაროდ ეგეთი მდგომარეობაა. ამ პრეპარატებს ისეთივე მოქმედება რო ქონდეს როგორც ქიმიო პრეპარატებს, მაშინ დაანებებდა ხალხი კონვენციურ მაშინ მათ გამოყენებაზე გადავიდოდით ბიოპრეპარატებზე. იმიტომაც არ გადავდივართ, რომ შეტევით მათი ეფექტურობა ნაკლებია და ეს წინასწარ მოცემულობას წარმოადგენს. აი თქვა იყო წვეთოვანი აგროქსოუზე ზემოდან მოთავსდეს, ხო, აგროქსოუზე ზემოდან თუ შეიძლება მოთავსდეს, უკეთესია რომ ქვემოდან მოთავსდეს. თუ შესაძლებლობა არ არის, იმ შემთხვევაში ზემოდან ვაკრებ. მაქვს ერთ-ერთ ბაღში ზემოდან, მაგრამ ვერ გეტყვით რომ ეს იმიტომ რომ კარგი იყო, უბრალოდ სხვა თული ცხოვრებისგან გამოწეული იყო. დამერწმუნეთ რომ ქვემოთ უფრო უკეთესია ვიდრე ზემო. ელემენტარულად ზემოდან დადებული მილის პრობლემა კიდევ ერთია, რომ უამრავი სხვადასხვა ტიპის ღრნელი არსებობს, მათ შორის მაჩვები, ტურები და ასე შემდეგ, რომლებიც ქვემოთაც კი აზიანებენ ხოლმე ჩვენ წვეთოვან მილს და ზემოთ კიდევ უფრო კარგად აზიანებენ ხოლმე. შემდეგი კითხვა, კიტრის სამრეწველო ბაღებში ძალიან გამართლა გერმანული პრეპარატებია ნემოტოპი. მე არ გამომიყენებია, ვერ გეტყვით და საინტერესო იქნება, მე დასრულდება სემინარი მოძებნილი ნემოტოპს და შედარებით უფრო გავერკვევი. მე სამწუხაროდ არ გამიგია. თხინარში რაზე იმუშავა თუ მე პასუხეთ, ანუ რის საწინააღმდეგო გოთ გამოიყენებოდა თხილში, მოგვიყვით კარგი. ირმა კოპაძე არის კითხვა. კარგით, რა ვიცი, ცხვირგრძელაზეა გამოყენებულიო მიწერია. საინტერესო არ არის, ცუდი ზოგადად ცხვირგრძელები მარტივი საბრძოლველი არ არის და კარგია თუ კარგი შედეგია, მაგრამ ალო, ბატონო ზვიათ. დიახ.
anu tkhilarebshi gamoviqinebt khvatarebze imushava tskhvirgrzelebze de imaze rakvia da tan is aris rekomendatsiashi utseria rom autsilebelia nestian garemoshi unda moqdes tenis raudenoba unda iqos sakmaot magali da lagodexis territoriaze khonda tsdebi daqenebuli da zalyan kargat imushava Ui, ძალიან საინტერესოა გავითვალისწინეთ მაგ პრეპარატს და მოიწავ. Უბრალოდ სპეციფიკაცია აქვს, რომ წამლობა უნდა ჩატარდეს ან საღამოს საათებში, ან ღრუბლიანი ამინდის პირობებში, რომ მზის პირდაპირი რადიაციის შემთხვევაში მოქმედი ნივთიერებები. Ია ნიადაგის ნემატოდური ფორმებია, ნემატოდის ფაზაზე შექმნილია და გერმანული პრეპარატია, მე თვითონ გამოცადე, ძალიან კაი შედეგი ჰქონდა. ძალიან საინტერესოა დავინტერესდები ამ სემინარის მერე. კარგი ინფორმაცია, დიდი მადლობა რომ მომაწოდეთ. ნემოტოპი ხო? ძალიან კარგი. ნემოტოპი სათფურებში მუშაობს კიდე ძალიან კარგად. სათფურების ვარიანტებში ამართლებს, იმიტომ რომ ტენის შემცველობა უნდა იყოს საკმაოდ კარგია ხო? იმიტომ რომ გავრცელება და პრეპარატის მოქმედება უფრო აქტიურდება. კეთილი გავიკეთე, მოსგებია. რატომ ზია? აი, ნემატოდი. ამიტომ მეყავსხობენ სემინარები, მარტო მე არ ვასწავლე, მე ვსწავლობ ხოლმე ბევრ რაღაცას და კარგია. რატომ ზია? თან სადგომა ბატონო. ესე იგი, ნემატოდებზე შემიძლია ჩემი ის გაგიზია, გავუზია რომ ბენეფიციარებს. უი, ძალიან კაი იქნება. ესე იგი, გამოვიყენე შარშა მქონდა ორი სცენარის ჩავარდნა. ერთდროულად მივეცი ჯერ კალიუმის პერმანგანატი ეგრეთ წოდებული მარგანცოკა გავხსენი წითელ ფერზე დავაყენე ეს მარგანცოვი კი ხსნარი მე გავხსენი 1%-იანი გოგირდი ესა ბორდო სპილენზის პრეპარატი და დავამატე აქტარა ნემატოდებისთვის აქტარა და ეს ორი კალიუმის პერმანგანატი და ბორდო სოკოვანი დაავადებებისთვის და ის ორივე მცენარე გამოვიყვანე. Ну, რა კარგია, საინტერესო იყო რა ვიცი. საინტერესო რეცეპტი იყო, ძალიან კარგი. ჰა, კარგი, თუ არ იქნება კიდევ კითხვა? შევეკითხოთ ჩვენ მოდერატორს, თია, როგორ გავაკეთოთ ჩვენ? თუ კითხვა არ იქნება, დავასრულოთ ალბათ, ხო? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის. დღესაც მე მგონი რეკორდი მოხსეით, რამდენი იყო 37 კაცი ყავდა, ხო? ძალიან ბევრი გამსწრეები იყო. დიდი მადლობა. რა ვიცი, ჩვენი მხრიდან ყველანაირად შევეცდებით, რომ რაცა დაგეხმაოთ და ინფორმაცია რომაც მოგაწვით, ისეთი იყოს პროდუქტიული და მარტო ასე ვთქვათ, თეორიული ასპექტები არ იყოს მნიშვნელოვანი, რომ პრაქტიკული გამოყენება მაქვს. დიდი მადლობა ბატონო ზვია თქვენ ყოველთვის საინტერესოა თქვენი წარმატებებს გისურვებთ ყველა კარგად ზანდებოდეთ და ხომდის მადლობა დიდი მადლობა ბატონო ზვია კარგად ზანდებოდეთ დიდი მადლობა ზანდებოდეთ მე